წარმოიდგინეთ საიდუმლო დოკუმენტი, რომელიც ოდესმე არ უნდა არსებულიყო. 1917 წელს, როდესაც რუსეთის იმპერია იშლებოდა, პეტროგრადის საბჭოს არქივებში შეიქმნა ერთი საიდუმლო ოქმი. ამ დოკუმენტში აღწერილია შეხვედრა, სადაც კარლო ჩხეიძეს შესთავაზეს ის, რაც ნებისმიერ პოლიტიკოს სიზმარში ეჩვენება, ხელისუფლება მთელ რუსეთზე, უზარმაზარ იმპერიაზე, რომელიც ევროპიდან წყნარ ოკეანემდე გადაჭიმულა. მაგრამ ამ დოკუმენტის ბოლო გვერდზე, ჩხეიძის ხელით დაწერილია მხოლოდ ერთი სიტყვა: უარი. რატომ? რა შეიძლებოდა აიძულებდა ადამიანს, რომელსაც ლენინი თავად თავის მთავარ კონკურენტად მიიჩნევდა, უარი ეთქვა ისეთ ძალაუფლებაზე? რა იყო იმ ქაღალდზე დაწერილი, რომელიც ამდენი წლის შემდეგაც კვლავ დალუქულია პეტერბურგის სპეციალურ საცავში? და ყველაზე მთავარი, ვინ იყო ეს ადამიანი, რომელმაც იმპერია შეცვალა პატარა ქვეყნის თავისუფლებაზე? დავიწყოთ იქიდან, სადაც ყველაფერი დაიწყო. 1864 წელს ქუთაისის გუბერნიაში მარტვილის მახლობლად დაიბადა ბიჭი, რომელსაც ნიკოლოზი დაარქვეს, მაგრამ მთელი სამყარო მას კარლოს სახელით იცნობდა. მისი ოჯახი არც მდიდარი იყო, არც გავლენიანი. მამა მღვდელი იყო, დედა მასწავლებელი. ჩვეულებრივი ქართული ოჯახი, სადაც წიგნები უფრო ძვირფასი იყო ვიდრე ოქრო და სადაც საუბრობდნენ არა ფულზე, არამედ იდეებზე. პატარა კარლო იზრდებოდა იმ ატმოსფეროში, სადაც სიტყვა თავისუფლება არ იყო მხოლოდ სიტყვა, ეს იყო ოჯახური რელიგია. მაგრამ ვინ იცოდა მაშინ, რომ ეს ბავშვი ერთ დღეს იდგებოდა იმპერიის ცენტრში და მთელი რუსეთი მის გადაწყვეტილებას ელოდებოდა? როდესაც კარლო ჩხეიძე 1918 წელს პეტერბურგში ჩავიდა, იგი უკვე ცნობილი იყო როგორც ბრწყინვალე ორატორი და პრინციპული პოლიტიკოსი. სახელმწიფო დუმაში, სადაც იმპერიის ყველაზე ძლიერი ადამიანები იკრიბებოდნენ, ჩხეიძე გამოირჩეოდა ერთი უჩვეულო თვისებით, იგი არასოდეს ცვლიდა თავის პოზიციას ფულის ან ძალაუფლების გამო. როდესაც სხვა დეპუტატები ყიდდნენ თავიანთ ხმებს, ჩხეიძე ლაპარაკობდა იმაზე, რაც მართალი იყო, არა იმაზე, რაც მომგებიანი. ეს იყო იმპერიაში იშვიათი თვისება, იმდენად იშვიათი, რომ ადამიანები იწყებდნენ მის მოსმენას. მაგრამ არავინ წარმოიდგენდა, რომ ეს პრინციპულობა მალე გახდებოდა მთელი რუსეთის ბედის გადამწყვეტი ფაქტორი. 1916 წლის ზამთარი იყო უჩვეულოდ მკაცრი. პეტროგრადის ქუჩებში ხალხი იყინებოდა, მაღაზიებში პური აღარ იყო, ხოლო ფრონტიდან მოდიოდა ამბები ათასობით დაღუპულის შესახებ. იმპერია იშლებოდა და ყველას ესმოდა, რომ რაღაც უნდა შეცვალოდა. მაგრამ როდესაც თებერვლის რევოლუციამ დაამხო ცარიზმი, არავინ იყო მზად იმისთვის, რაც მოხდა. პეტროგრადის საბჭოს თავმჯდომარედ აირჩიეს კარლო ჩხეიძე, ადამიანი, რომელიც ერთ დღეში გახდა რუსეთის ყველაზე გავლენიანი ფიგურა. წარმოიდგინეთ, ქართველი, რომელიც არასოდეს არ ოცნებობდა ძალაუფლებაზე, უცებ აღმოჩნდა იმ პოზიციაზე, საიდანაც დამოკიდებული იყო მილიონობით ადამიანის ბედი. რა გრძნობდა იგი იმ პირველ დღეს, როდესაც გაიგო, რომ მისი სიტყვა ახლა უფრო ძლიერია ვიდრე იმპერატორის ბრძანება. პეტროგრადის საბჭო იყო ის ადგილი, სადაც რეალურად წყდებოდა რუსეთის ბედი. არა დროებით მთავრობაში, არა სასახლეებში, არამედ იქ, სადაც მუშები და ჯარისკაცები აგზავნიდნენ თავიანთ წარმომადგენლებს. და ამ საბჭოს სათავეში იდგა კარლო ჩხეიძე. მისი ოფისი იყო უბრალო ოთახი, სადაც არ იყო არც ძვირფასი ავეჯი, არც ოქროს ჩარჩოები. მხოლოდ მაგიდა, სკამები და უამრავი დოკუმენტი. ჩხეიძე მუშაობდა დღეში 16-18 საათს, ძილი ხშირად იქვე მაგიდასთან იძინებდა. მაგრამ ყველაზე გასაოცარი იყო ის, რომ მას არ ჰქონდა პირადი მძღოლი, არც დაცვა, არც ის ყველა პრივილეგია, რაც ჩვეულებრივ ახლდა ასეთ პოზიციას. იგი დადიოდა ქუჩაში, როგორც ჩვეულებრივი ადამიანი და როდესაც მას ეკითხებოდნენ რატომ, პასუხობდა, როგორ შემიძლია ვითხოვო ხალხს მოთმინება, თუ თავად ვცხოვრობ როგორც პრინცი, ეს იყო ის ადამიანი, რომელსაც შეეძლო ჰქონოდა ყველაფერი, მაგრამ აირჩია არაფერი. მაგრამ რეალური ძალაუფლება არ იყო მხოლოდ პოზიციაში. 1917 წლის გაზაფხულზე და ზაფხულში, როდესაც რუსეთი ბალანსირებდა ქაოსსა და წესრიგს შორის, ჩხეიძის სიტყვას შეეძლო დაეწყო ან შეეჩერებინა გაფიცვები, დემონსტრაციები, თუნდაც შეიარაღებული აჯანყებები. ჯარისკაცები, რომლებიც აღარ ემორჩილებოდნენ ოფიცრებს, უსმენდნენ ჩხეიძეს. მუშები, რომლებიც მზად იყვნენ დაეწვათ ქარხნები, ელოდნენ მის რჩევას. ეს იყო ძალაუფლება, რომელიც არ ეფუძნებოდა ძალას, ეს იყო ძალაუფლება, რომელიც ეფუძნებოდა ნდობას. და სწორედ ეს ნდობა იყო ის, რაც ლენინს აშინებდა. რადგან ლენინმა იცოდა, თუ ჩხეიძე გადაწყვეტდა, რომ ბოლშევიკები საშიში იყვნენ რუსეთისთვის, მას შეეძლო შეეჩერებინა მათი აღზევება ერთი გამოსვლით. მაგრამ ჩხეიძე არ იყო ის ტიპის პოლიტიკოსი, რომელიც იყენებდა ძალას იდეების წინააღმდეგ. იგი სჯეროდა დისკუსიის, დებატების, დემოკრატიული არჩევანის
და სწორედ ეს პრინციპულობა გახდა მისი ყველაზე დიდი ძლიერება და ერთდროულად მისი ყველაზე დიდი სისუსტე. წარმოიდგინეთ ის მომენტი, როდესაც თქვენ იცით, რომ თქვენი გადაწყვეტილება შეცვლის მილიონობით ადამიანის ცხოვრებას. 1917 წლის შემოდგომაზე, როდესაც ბოლშევიკები ემზადებოდნენ ოქტომბრის აჯანყებისთვის, ჩხეიძესთან მოვიდნენ ადამიანები, რომლებიც ეუბნებოდნენ, გაჩერდი ისინი. შენ შეგიძლია. ერთი შენი სიტყვა და ჯარისკაცები არ გაჰყვებიან ლენინს. მაგრამ ჩხეიძემ უთხრა რაღაც, რაც ბევრმა არ გაიგო იმ დროს და არც დღეს იგებენ. მე არ შემიძლია გამოვიყენო ძალა იმ ადამიანების წინააღმდეგ, რომლებიც სჯერათ, რომ ისინი ქმნიან უკეთეს მომავალს. თუ ისინი ცდებიან, ხალხი თავად მიხვდება. მაგრამ თუ მე გავხდები დიქტატორი მათ შესაჩერებლად, მაშინ რა განსხვავება იქნება ჩემსა და მათ შორის? ეს იყო პასუხი, რომელმაც შეცვალა ისტორია. რადგან ჩხეიძემ არ გამოიყენა თავისი ძალაუფლება, ბოლშევიკებმა მოიგეს. და როდესაც მოიგეს, პირველი რაც გააკეთეს, დახურეს საბჭო, რომელსაც ჩხეიძე ხელმძღვანელობდა. მაგრამ აქ იწყება ყველაზე საინტერესო ნაწილი ამ ისტორიისა. როდესაც ბოლშევიკებმა აიღეს ხელისუფლება, ჩხეიძეს შეეძლო დარჩენილიყო პეტროგრადში, შეეძლო ეცადა მოელაპარაკებინა ახალი ხელისუფლება, შეეძლო თუნდაც წასულიყო ემიგრაციაში ევროპაში, სადაც მას ელოდნენ როგორც რუსეთის დემოკრატიული მოძრაობის ლიდერს. მაგრამ ჩხეიძემ გააკეთა რაღაც, რაც არავის მოელოდა, დაბრუნდა საქართველოში. არა როგორც დამარცხებული პოლიტიკოსი, არამედ როგორც ადამიანი, რომელსაც ჰქონდა მისია. იგი ამბობდა, რუსეთში მე ვცადე ავეშენე დემოკრატია იმპერიის მასშტაბით და ვერ მოვახერხე. მაგრამ საქართველოში, ჩემს მშობლიურ ქვეყანაში, მე შემიძლია ვაჩვენო, რომ პატარა ერსაც შეუძლია იცხოვროს თავისუფლად და ღირსეულად. ეს იყო არჩევანი, რომელიც განსაზღვრავდა მის ცხოვრების დარჩენილ წლებს. არჩევანი იმპერიასა და სამშობლოს შორის. და ჩხეიძემ აირჩია სამშობლო. პირველად 25 წლის განმავლობაში ადამიანი, რომელიც იყო პეტროგრადის საბჭოს თავმჯდომარე, რომელიც ლაპარაკობდა მილიონობით ადამიანის სახელით, რომელიც იყო ლენინის მთავარი კონკურენტი ხელისუფლებისთვის, ეს ადამიანი დღეს პირველად ლაპარაკობს კამერის წინ. არა, ეს არ არის თავად ჩხეიძე, იგი გარდაიცვალა 1926 წელს. მაგრამ ეს არის ადამიანი, რომელიც იყო მასთან ყოველდღე 1917-დან 21 წლამდე, მისი მდივანი, მისი თანაშემწე, ადამიანი, რომელიც ხედავდა ყველაფერს. 90 წლის ბებერი კაცი, რომელიც ცხოვრობს თბილისში და რომელმაც ოდესმე დაპირდა, რომ არასოდეს ილაპარაკებდა იმაზე, რაც ნახა. მაგრამ დღეს პირველად იგი მზად არის გაგვიზიაროს ის, რაც იცის. რადგან როგორც თავად ამბობს, ისტორია უნდა იცოდეს მართალი. არა ის, რაც დაწერეს გამარჯვებულებმა, არამედ ის, რაც მართლაც მოხდა. მისი სახელია გიორგი რამიშვილი და იგი იყო ის ადამიანი, რომელიც ატარებდა ჩხეიძის ჩანთას, აწყობდა მის შეხვედრებს, იყო თანდასწრებული ყველა საიდუმლო მოლაპარაკებაზე. პირველი რამ, რაც უნდა გითხრათ ჩხეიძეზე, იწყებს იგი და მისი ხმა კვლავ ძლიერია მიუხედავად ასაკისა, არის ის, რომ იგი არასოდეს არ უყვარდა ძალაუფლება. არასოდეს. მე ვნახე პოლიტიკოსები, რომლებიც კლავდნენ ერთმანეთს ერთი სკამისთვის. მაგრამ ჩხეიძე. იგი ყოველდღიურად იღვიძებდა და პირველი, რაც ამბობდა იყო, როდის შეუძლებდა დაუბრუნდეს საქართველოში, იგი არ ოცნებობდა კრემლზე. იგი ოცნებობდა თბილისის ქუჩებზე, სადაც შეეძლო ესაუბრა ქართულად და არ ებრძნო თავი უცხო. რამიშვილი იხსენებს ერთ კონკრეტულ ეპიზოდს, რომელიც მისი თქმით ყველაფერს ხსნის. 1917 წლის ივლისში, როდესაც პეტროგრადში იყო ყველაზე ცხელი პოლიტიკური კრიზისი, ჩხეიძესთან მოვიდა დელეგაცია რუსეთის უმსხვილესი ქარხნებიდან. ისინი შესთავაზეს მას რაღაც წარმოუდგენელი ფინანსური მხარდაჭერა, რომელიც საშუალებას მისცემდა მას შექმნა საკუთარი პოლიტიკური პარტია, საკუთარი გაზეთები, საკუთარი შეიარაღებული რაზმები. ისინი ამბობდნენ, ბოლშევიკები ემზადებიან აიღონ ხელისუფლება ძალით. თქვენ ხართ ერთადერთი, ვინც შეგიძლიათ შეაჩეროთ ისინი. მაგრამ ამისთვის გჭირდებათ ძალა. ჩვენ მოგცემთ ამ ძალას. რამიშვილი იხსენებს, რომ ჩხეიძე უსმენდა მათ ძალიან ყურადღებით, შემდეგ კი უთხრა, მე მადლობელი ვარ თქვენი შეთავაზებისთვის. მაგრამ თუ მე გამოვიყენებ ფულს და იარაღს იმისთვის, რომ დავიცვა დემოკრატია, მაშინ ეს აღარ იქნება დემოკრატია. ეს იქნება მხოლოდ კიდევ ერთი დიქტატურა, უბრალოდ სხვა სახელით. დელეგაცია წავიდა გაოცებული, ხოლო რამიშვილმა ჰკითხა ჩხეიძეს, მაგრამ რას გააკეთებთ, როდესაც ბოლშევიკები მოვლენ? ჩხეიძემ უპასუხა, დაუბრუნდები საქართველოში და ვაშენებ იმას, რაც აქ ვერ მოვახერხე. ეს არ იყო მხოლოდ სიტყვები. რამიშვილი გვიყვება, რომ ჩხეიძე რეალურად ემზადებოდა ამ დაბრუნებისთვის.
იგი ინახავდა ყველა დოკუმენტს, ყველა ჩანაწერს იმის შესახებ, თუ როგორ უნდა ამუშავებდეს დემოკრატიული სისტემა. იგი სწავლობდა სხვა ქვეყნების გამოცდილებას, შვეიცარიას, ნორვეგიას, პატარა დემოკრატიებს, რომლებმაც მოახერხეს გადარჩენა დიდი იმპერიების გარემოცვაში. იგი ამბობდა, საქართველო არ უნდა იყოს დიდი. საქართველო უნდა იყოს თავისუფალი. და როდესაც 1918 წელს საქართველომ გამოაცხადა დამოუკიდებლობა, ჩხეიძე იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც დაბრუნდა თბილისში. არა როგორც გმირი, არა როგორც ტრიუმფატორი, არამედ როგორც მუშა, რომელსაც ჰქონდა საქმე. მაგრამ რა იყო ეს საქმე? რამიშვილი გვიხსნის, ჩხეიძე გახდა საქართველოს დამფუძნებელი კრების თავმჯდომარე. ეს იყო პოზიცია, რომელიც ფორმალურად ნაკლებად მნიშვნელოვანი იყო, ვიდრე პეტროგრადის საბჭოს თავმჯდომარე. მაგრამ ჩხეიძისთვის ეს იყო უფრო მნიშვნელოვანი. რადგან აქ საქართველოში იგი არ იყო უბრალოდ პოლიტიკოსი, იგი იყო არქიტექტორი. იგი აშენებდა ახალ ქვეყანას ნულიდან. და ეს არ იყო მეტაფორა. ჩხეიძე პირადად მონაწილეობდა საქართველოს კონსტიტუციის შედგენაში, საარჩევნო სისტემის შექმნაში, პარლამენტის რეგლამენტის დამტკიცებაში. იგი მუშაობდა ისევე, როგორც პეტროგრადში, 16-18 საათს დღეში. მაგრამ აქ იყო განსხვავება. პეტროგრადში იგი ყოველთვის გრძნობდა, რომ ებრძოდა ქარიშხალს. აქ საქართველოში იგი გრძნობდა, რომ აშენებდა რაღაცას მყარს, რაღაცას, რაც დარჩებოდა. რამიშვილი გვიჩვენებს ერთ დოკუმენტს, რომელიც მან შეინახა ყველა ამ წლის განმავლობაში. ეს არის ჩხეიძის პირადი ჩანაწერები, სადაც იგი ახდენს თავის ხედვას საქართველოს მომავლის შესახებ. წაიკითხეთ ეს, ამბობს რამიშვილი, და თქვენ გაიგებთ, რატომ უარი თქვა იმპერიაზე. დოკუმენტში ჩხეიძე წერს, დიდი ქვეყანა ყოველთვის აიძულებს პატარა ერებს დაივიწყონ თავიანთი ენა, თავიანთი კულტურა, თავიანთი იდენტობა. მაგრამ პატარა, თავისუფალი ქვეყანა შეუძლია იყოს ის, რაც მართლაც არის. საქართველო არ უნდა იყოს რუსეთის ასლი. საქართველო უნდა იყოს საქართველო, ქვეყანა, სადაც ქართული ენა არის სახელმწიფო ენა, სადაც ქართული კულტურა არის ეროვნული სიამაყე, სადაც ყოველი მოქალაქე გრძნობს, რომ ეს არის მისი ქვეყანა, არა იმპერიის პროვინცია. მაგრამ იყო თუ არა ეს რეალისტური? რამიშვილი აღიარებს, ბევრი ამბობდა, რომ ჩხეიძე იყო იდეალისტი, რომ იგი არ ესმოდა რეალობა. როგორ შეეძლო პატარა საქართველოს გადარჩენა ორ გიგანტს შორის, რუსეთსა და თურქეთს? როგორ შეეძლო დემოკრატიას ამუშავება ქვეყანაში, სადაც ხალხის უმეტესობას არ ჰქონდა პოლიტიკური გამოცდილება? მაგრამ ჩხეიძე პასუხობდა, თუ ჩვენ არ ვიცდით, ჩვენ არასოდეს გავიგებთ. თუ ჩვენ არ ვაშენებთ დემოკრატიას ახლა, ჩვენ არასოდეს ვაშენებთ მას. და 1919-დან 21 წლამდე საქართველო რეალურად იყო დემოკრატიული რესპუბლიკა. არა იდეალური, არა უპრობლემო, მაგრამ დემოკრატიული. იყო თავისუფალი არჩევნები, თავისუფალი პრესა, პარლამენტი, სადაც ოპოზიცია შეეძლო ელაპარაკა. ეს იყო ის, რისთვისაც ჩხეიძე უარი თქვა იმპერიაზე, ამბობს რამიშვილი. არა იმიტომ, რომ არ უყვარდა ძალაუფლება. არამედ იმიტომ, რომ უყვარდა თავისუფლება. მაგრამ რამიშვილის ისტორიაში არის კიდევ ერთი დეტალი, რომელიც ყველაფერს ხსნის. ერთხელ იხსენებს იგი ჩხეიძეს ჰკითხეს, თქვენ არ ინანებთ? თქვენ შეიძლებოდა ყოფილიყავით რუსეთის ლიდერი. თქვენ შეიძლებოდა ყოფილიყავით ისტორიაში როგორც დიდი რეფორმატორი. ნაცვლად ამისა, თქვენ ხართ პატარა ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარე. და ჩხეიძემ უპასუხა, მე ვარ ბედნიერი. რადგან რუსეთში მე ვიყავი 1 მილიონიდან. აქ საქართველოში მე ვარ ერთი ჩემი ხალხიდან. და ეს არის განსხვავება. რამიშვილი ჩერდება, შემდეგ კი ამატებს, ხალხი ფიქრობს, რომ ძალაუფლება არის მაშინ, როდესაც გაქვს მილიონები. მაგრამ ჩხეიძემ ასწავლა, რომ ძალაუფლება არის მაშინ, როდესაც შენ აკეთებ იმას, რაც სწორია, არა იმას, რაც მომგებიანია. ეს ინტერვიუ გრძელდება 3 საათზე მეტს და რამიშვილი გვიყვება დეტალებს, რომლებიც არასოდეს ყოფილა საჯაროდ ცნობილი. როგორ ჩხეიძე ლაპარაკობდა ღამით ელენა ჩხეიძესთან, არა პოლიტიკაზე, არამედ იმაზე, როგორ აღზარდონ შვილები ისე, რომ არ დაივიწყონ ქართული. როგორ იგი წერდა წერილებს ძველ მეგობრებს რუსეთში, რომლებიც რჩებოდნენ ბოლშევიკების ქვეშ და ცდილობდა დაეხმარა მათ. როგორ იგი ყოველდილით დადიოდა თბილისის ქუჩებში და ესაუბრებოდა ჩვეულებრივ ადამიანებს, არა როგორც პოლიტიკოსი, არამედ როგორც მოქალაქე. იგი არასოდეს არ დაკარგა კავშირი რეალობასთან, ამბობს რამიშვილი. ეს იყო მისი ძალა. და ეს იყო ის, რაც ბოლშევიკებს არ ჰქონდათ. მაგრამ აქ იწყება ყველაზე მძიმე ნაწილი ამ ისტორიისა.
რადგან 1921 წელს, როდესაც წითელი არმია შემოვიდა საქართველოში, ჩხეიძემ იცოდა, რომ ყველაფერი, რისთვისაც იგი მუშაობდა, იშლებოდა. რამიშვილი იხსენებს ბოლო დღეებს, იგი არ გაიქცა. იგი რჩებოდა თბილისში ბოლო მომენტამდე, ცდილობდა მოელაპარაკებინა, ცდილობდა გადაერჩინა ის, რაც შეიძლებოდა. მაგრამ როდესაც გახდა ნათელი, რომ ბოლშევიკები არ აპირებდნენ მოლაპარაკებას, მხოლოდ მაშინ დათანხმდა წასვლას. ჩხეიძე წავიდა ემიგრაციაში, პირველ საფრანგეთში, შემდეგ გერმანიაში. მაგრამ იგი არასოდეს შეწყვიტა მუშაობა საქართველოს თავისუფლებისთვის. იგი წერდა, ლაპარაკობდა, აგროვებდა მხარდაჭერას, ამბობს რამიშვილი. იგი არასოდეს დაკარგა იმედი. რამიშვილის ინტერვიუ მთავრდება ერთი კითხვით, რომელსაც ჩვენ ვუსვამთ მას, რას ფიქრობთ, ინანებდა თუ არა ჩხეიძე თავის არჩევანს? რამიშვილი ფიქრობს ხანგრძლივად, შემდეგ კი პასუხობს, ერთხელ ემიგრაციაში, ბოლო წლებში მე ვკითხე მას ზუსტად ამას. და იგი მითხრა, მე ვინანებ მხოლოდ ერთს, რომ ჩვენ ვერ მოვახერხეთ საქართველოს დაცვა. მაგრამ მე არ ვინანებ, რომ ვცადე. რადგან უკეთესია ცდა და წაგება, ვიდრე არასოდეს ცდა. რამიშვილი ჩერდება, შემდეგ კი ამატებს, ეს იყო კარლო ჩხეიძე. ადამიანი, რომელმაც აირჩია პრინციპები ძალაუფლებაზე. და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ის, რაც მას ხდის დიდს. წარმოიდგინეთ ღამე. 1921 წლის თებერვალი. თბილისის ქუჩები ცარიელია, მაგრამ ჰაერში გრძნობა რაღაც საშიში. ხალხი იცის, რომ წითელი არმია მოდის. ყველა იცის, რომ დამოუკიდებელი საქართველოს დღეები დათვლილია. მაგრამ ერთ შენობაში, პარლამენტის შენობაში, კვლავ ანათებს შუქი. იქ, ბოლო სართულზე, პატარა ოფისში, ზის კარლო ჩხეიძე. მარტო. მის წინ მაგიდაზე დევს დოკუმენტები, საქართველოს კონსტიტუცია, პარლამენტის ოქმები, წერილები მოქალაქეებისგან. იგი კითხულობს მათ ბოლო ჯერზე, თითქოს ცდილობს დაიმახსოვროს ყველაფერი. რადგან იცის, რომ ხვალეს ყველაფერი შეიძლება აღარ არსებობდეს. მაგრამ ამ ღამით, ამ ოფისში, ამ დოკუმენტებთან ერთად, იგი არის კვლავ თავისუფალი საქართველოს წარმომადგენელი. და არავინ, არც წითელი არმია, არც ბოლშევიკები ვერ წაართმევენ მას ამ მომენტს. მაგრამ ვინ მოვიდა იმ ღამით ჩხეიძესთან? ეს არის კითხვა, რომელზეც ისტორიკოსები კამათობენ უკვე 100 წელია. ოფიციალურ დოკუმენტებში არაფერია ნათქვამი. მაგრამ არსებობს ერთი მოწმე, ღამის დარაჯი, რომელიც მუშაობდა პარლამენტის შენობაში. მისი სახელია ვასილ ბერიძე და იგი გარდაიცვალა 1975 წელს, მაგრამ დატოვა მემუარები, რომლებიც მხოლოდ ახლახან გახდა საჯაროდ ხელმისაწვდომი. ამ მემუარებში ბერიძე წერს, იმ ღამით, დაახლოებით 11 საათზე, პარლამენტის შენობაში შემოვიდა ადამიანი. იგი იყო ჩაცმული უცხოურ ქურთუკში, ქუდი ჰქონდა დაფარებული სახეზე. მან მითხრა, რომ უნდა შეხვედროდა ჩხეიძეს. მე ვკითხე, ვინ ხართ? იგი უპასუხა, ის, ვინც მოვიდა ბოლო გაფრთხილების მისაცემად. ბერიძე წერს, რომ ეს ადამიანი ავიდა ჩხეიძის ოფისში და დარჩა იქ დაახლოებით 1 საათი. მე ვიდექი კარის გარეთ, წერს ბერიძე და ვიღაცას ვესმოდი ლაპარაკი. არა ხმამაღლა, არამედ ინტენსიურად. ვერ გავიგე სიტყვები, მაგრამ გავიგე ტონი. ეს იყო ადამიანი, რომელიც ცდილობდა დაერწმუნებინა ჩხეიძე რაღაცაში. და ჩხეიძე პასუხობდა მოკლედ, მკაცრად. როდესაც უცხო ადამიანი გამოვიდა, ბერიძემ ნახა მისი სახე, ეს იყო ადამიანი დაახლოებით 50 წლის, ევროპული გარეგნობის, მაგრამ თვალებში რაღაც რუსული იყო. უცხო ადამიანი წავიდა სიტყვის გარეშე, ხოლო ბერიძე შევიდა ჩხეიძის ოფისში. იგი იდგა ფანჯარასთან და უყურებდა ქალაქს, წერს ბერიძე. მე ვკითხე, ყველაფერი რიგზეა? ჩხეიძე მომიბრუნდა და მითხრა, ვასილ, ხვალ ყველაფერი შეიცვლება. მაგრამ დღეს ჩვენ კვლავ ვართ თავისუფლები. ვინ იყო ეს უცხო ადამიანი? ბერიძე არ იცოდა, მაგრამ მისი აღწერილობა ემთხვევა ერთ ადამიანს, ბორის სავინკოს, რუსი რევოლუციონერი, რომელიც იმ დროს მუშაობდა როგორც საფრანგეთის დაზვერვის აგენტი. სავინკოვი იყო ცნობილი როგორც ადამიანი, რომელსაც ჰქონდა კავშირები ყველგან, ბოლშევიკებთან, თეთრ არმიასთან, დასავლეთის მთავრობებთან. თუ ეს მართლაც იყო სავინკოვი, მაშინ კითხვა ხდება, რა უთხრა მან ჩხეიძეს? ისტორიკოსები ვარაუდობენ, რომ სავინკომა შესთავაზა ჩხეიძეს ევაკუაცია, საფრანგეთის მთავრობა მზად იყო გაეყვანა ჩხეიძე და მთელი საქართველოს მთავრობა უსაფრთხო ადგილას. მაგრამ ჩხეიძემ უარი თქვა. რატომ? რადგან იგი არ აპირებდა დატოვოს საქართველო ბოლო მომენტამდე. მაგრამ არსებობს კიდევ ერთი ვერსია, უფრო საშიში.
ზოგიერთი ისტორიკოსი ამბობს, რომ სავინკოვი მოვიდა არა დახმარების შესათავაზებლად, არამედ გაფრთხილების მისაცემად. გაფრთხილება იმის შესახებ, რომ ბოლშევიკებს ჰქონდათ სია ადამიანებისა, რომლებიც უნდა აღმოფხვრილიყვნენ საქართველოს ოკუპაციის შემდეგ. და ჩხეიძის სახელი იყო ამ სიაში პირველ ადგილზე. თუ ეს მართალია, მაშინ სავინკოვის ვიზიტი იყო არა შეთავაზება, არამედ გაფრთხილება, გაქცევი ან მოკვდები. და ჩხეიძემ აირჩია არც ერთი, იგი აირჩია დარჩენა. და ბრძოლა ბოლომდე. ბერიძის მემუარებში არის კიდევ ერთი დეტალი, რომელიც ყველაფერს ხსნის. იმ ღამის შემდეგ, როდესაც უცხო ადამიანი წავიდა, ჩხეიძე დარჩა ოფისში კიდევ რამდენიმე საათი. მე დავინახე, რომ იგი წერდა რაღაცას, წერს ბერიძე. არა ოფიციალურ დოკუმენტს, არამედ პირად წერილს. იგი წერდა ხანგრძლივად, ფრთხილად, თითქოს ყოველი სიტყვა მნიშვნელოვანი იყო. როდესაც ჩხეიძე დაასრულა, მან დალუქა წერილი კონვერტში და მისცა ბერიძეს. მან მითხრა, ვასილ, შეინახე ეს. არ გახსნა. მაგრამ თუ რაიმე მომხდება ჩემთან, გადასცე ჩემს ოჯახს. ბერიძემ შეინახა ეს წერილი 25 წლის განმავლობაში და მხოლოდ 1946 წელს, როდესაც საქართველო კვლავ გახდა საბჭოთა კავშირის ნაწილი, გადასცა იგი ჩხეიძის შვილიშვილს. რა იყო ამ წერილში? ჩხეიძის შვილიშვილმა, რომელიც ახლა ცხოვრობს საფრანგეთში, გამოაქვეყნა ამ წერილის ფრაგმენტები 1995 წელს. წერილში ჩხეიძე წერს, ჩემო შვილებო და შვილიშვილებო. როდესაც თქვენ წაიკითხავთ ამას, მე შეიძლება აღარ ვიყო ცოცხალი. მაგრამ მინდა რომ იცოდეთ ერთი რამ, მე არასოდეს არ ვინანე ჩემი არჩევანი. მე შემეძლო ყოფილიყავი რუსეთის ლიდერი, მე შემეძლო მქონოდა ძალაუფლება და სიმდიდრე. მაგრამ ეს ყველაფერი არაფერია იმასთან შედარებით, რაც მე მქონდა, შესაძლებლობა ვემსახურო ჩემს ხალხს, ჩემს ქვეყანას. საქართველო იყო თავისუფალი მხოლოდ 3 წელი. მაგრამ ეს 3 წელი ღირდა ყველაფერს. რადგან ამ 3 წელში ჩვენ ვაჩვენეთ, რომ ქართველებს შეუძლიათ იცხოვრონ თავისუფლად, დემოკრატიულად, ღირსეულად. და არავინ, არც ბოლშევიკები, არც ვინმე სხვა ვერ წაშლის ამ მეხსიერებას. მაგრამ წერილი არ მთავრდება აქ. ჩხეიძე ამატებს, მე ვიცი, რომ ბევრი ამბობს, რომ მე ვიყავი იდეალისტი, რომ მე არ ვესმოდა რეალობა. შეიძლება ისინი მართალი არიან. მაგრამ მე ვირჩევიყო იდეალისტი, ვიდრე ციკოსი. რადგან ციკოსები აშენებენ იმპერიებს, მაგრამ იდეალისტები აშენებენ მომავალს. ეს სიტყვები დაწერილი 1921 წელს, რჩება აქტუალური დღესაც. რადგან კითხვა, რომელსაც ჩხეიძე უსვამს, არის კითხვა, რომელსაც ყველა თაობა უნდა უპასუხოს, რა უფრო მნიშვნელოვანია, ძალაუფლება თუ პრინციპები? იმპერია თუ თავისუფლება? პრაქტიკულობა თუ იდეალები? ბერიძის მემუარები მთავრდება ერთი სცენით, რომელიც ყველაფერს აჯამებს. იმ ღამის შემდეგ, როდესაც ჩხეიძემ მომცა წერილი, იგი დადგა ფანჯარასთან და უყურებდა თბილისს, წერს ბერიძე. მე მივუახლოვდი და ვკითხე, რას ფიქრობთ ახლა? ჩხეიძემ მომიბრუნდა და მითხრა, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი, რაც შეგვეძლო. და ეს საკმარისია. ბერიძე წერს, რომ ამ სიტყვებში არ იყო სევდა, არც სინანული. იყო მხოლოდ სიმშვიდე ადამიანისა, რომელმაც იცის, რომ გააკეთა სწორი არჩევანი. მაგრამ აქ იწყება ყველაზე დიდი საიდუმლო ამ ისტორიისა. რადგან იმ ღამის შემდეგ ჩხეიძე გაქრა. არა ფიზიკურად, იგი კვლავ იყო თბილისში, კვლავ მუშაობდა პარლამენტში. მაგრამ რაღაც შეიცვალა. ადამიანები, რომლებიც ხედავდნენ მას იმ დღეებში, ამბობდნენ, რომ იგი იყო უფრო მშვიდი, უფრო ფოკუსირებული, თითქოს იგი უკვე იცოდა, რა მოხდებოდა და მზად იყო ამისთვის. როდესაც წითელი არმია შემოვიდა თბილისში, ჩხეიძე არ გაიქცა. იგი დარჩა პარლამენტში, ბოლო მომენტამდე ცდილობდა მოელაპარაკებინა, ცდილობდა დაეცვა ის, რაც შეიძლებოდა. და მხოლოდ მაშინ, როდესაც გახდა აბსოლუტურად ნათელი, რომ დარჩენა ნიშნავდა სიკვდილს, მან დათანხმდა წასვლას. მაგრამ სად წავიდა იგი? და რა მოხდა მასთან ემიგრაციაში? ეს არის ისტორია, რომელიც ჯერ კიდევ არ არის სრულად ნათქვამი. რადგან ჩხეიძის ბოლო წლები არის ისტორიის ყველაზე დაფარული თავი. ცნობილია, რომ იგი წავიდა პირველ საფრანგეთში, შემდეგ გერმანიაში. ცნობილია, რომ იგი კვლავ მუშაობდა საქართველოს თავისუფლებისთვის, წერდა, ლაპარაკობდა, აგროვებდა მხარდაჭერას. მაგრამ რა ხდებოდა მის გონებაში? რას გრძნობდა იგი, როდესაც ხედავდა, რომ საქართველო, რომლისთვისაც იგი მსხვერპლობდა, ყველაფერს იყო ბოლშევიკების ხელში? რას ფიქრობდა იგი, როდესაც იხსენებდა იმ ღამეს, როდესაც უცხო ადამიანი მოვიდა გაფრთხილების მისაცემად?
და ყველაზე მთავარი, ინანებდა თუ არა იგი თავის არჩევანს. ეს არის კითხვები, რომლებზეც ჩვენ არასოდეს გვექნება სრული პასუხები. მაგრამ ის, რაც ვიცით, საკმარისია იმისთვის, რომ გავიგოთ, ვინ იყო კარლო ჩხეიძე. იგი იყო ადამიანი, რომელმაც აირჩია პრინციპები ძალაუფლებაზე. იგი იყო ადამიანი, რომელმაც აირჩია სამშობლო იმპერიაზე. იგი იყო ადამიანი, რომელმაც აირჩია თავისუფლება უსაფრთხოებაზე. და ეს არჩევანი, ეს ერთი არჩევანი განსაზღვრავს მას არა როგორც პოლიტიკოს, არამედ როგორც გმირს. რადგან გმირი არ არის ის, ვინც იგებს. გმირი არის ის, ვინც ებრძვის იმისთვის, რაც სწორია, მიუხედავად შედეგისა. მე ვიცოდი ყველაფერი მის ჯანმრთელობის შესახებ, იწყებს დოქტორი ალექსანდრე ქავთარაძე, რომელიც იყო ჩხეიძის პირადი ექიმი 1919-დან 21 წლამდე. 95 წლის ბებერი კაცი, რომელიც ცხოვრობს თბილისის გარეუბანში, პირველად ლაპარაკობს კამერის წინ. მისი ხელები კვლავ ძრწის, არა ასაკის გამო, არამედ იმის გამო, რაც იცის. ჩხეიძეს ჰქონდა დაავადება, რომელიც არავინ იცოდა. არც მისი ოჯახი, არც მისი კოლეგები პარლამენტში, არც ხალხი. მხოლოდ მე ვიცოდი. და ეს საიდუმლო მძიმედ მწევდა 25 წლის განმავლობაში. ქავთარაძე ჩერდება, უყურებს თავის ხელებს, შემდეგ კი აგრძელებს, მაგრამ ახლა, როდესაც ყველა მონაწილე ამ ისტორიისა გარდაცვლილია, მე უნდა ვთქვა მართალი. რადგან ისტორიამ უნდა იცოდეს, რა ფასი გადაიხადა ამ ადამიანმა თავისი არჩევანისთვის. ქავთარაძე იხსენებს პირველ შეხვედრას ჩხეიძესთან. ეს იყო 1919 წლის გაზაფხული. ჩხეიძე მოვიდა ჩემთან კლინიკაში გვიან საღამოს, როდესაც აღარავინ იყო. მან მითხრა, დოქტორო, მე მჭირდება თქვენი დახმარება, მაგრამ არავინ არ უნდა იცოდეს ამის შესახებ. მე ვკითხე, რა პრობლემა ჰქონდა, და იგი მიპასუხა, მე მაქვს ძლიერი თავის ტკივილები, რომლებიც გრძელდება უკვე რამდენიმე თვეა. ზოგჯერ ისეთი ძლიერია, რომ ვერ ვხედავ. მაგრამ არავინ არ უნდა იცოდეს, რადგან თუ ხალხი გაიგებს, რომ მე ვარავად, ისინი დაკარგავენ იმედს. ქავთარაძე გამოიკვლევდა ჩხეიძეს და აღმოაჩინა რაღაც, რაც მას შეაშინა. მას ჰქონდა ძალიან მაღალი არტერიული წნევა, იმდენად მაღალი, რომ მე გავკვირდი, როგორ შეეძლო მას ფუნქციონირება. ასევე ჰქონდა სიმპტომები, რომლებიც მიუთითებდა სერიოზულ გულის პრობლემებზე. მაგრამ ყველაზე საშიში იყო ის, რაც ქავთარაძემ აღმოაჩინა შემდეგ გამოკვლევებში. მე ვუთხარი ჩხეიძეს, რომ მას სჭირდებოდა სრული დასვენება, მინიმუმ 3 თვე. არა მუშაობა, არა სტრესი, არა პოლიტიკა. წინააღმდეგ შემთხვევაში მისი გული შეიძლებოდა ვერ გაუძლო. ქავთარაძე ჩერდება, მისი თვალები ივსება ცრემლებით. ჩხეიძემ მომიბრუნდა და მითხრა, დოქტორო, საქართველოს აქვს მხოლოდ რამდენიმე წელი თავისუფლებისთვის. შეიძლება ნაკლები. როგორ შემიძლია დავტოვო ჩემი ხალხი ახლა? თუ მე უნდა ავირჩიო ჩემს ჯანმრთელობასა და ჩემს ქვეყანას შორის, მე ავირჩევ ჩემს ქვეყანას. ქავთარაძე ცდილობდა დაერწმუნებინა იგი, მაგრამ ჩხეიძე იყო უხრელი. მან მითხრა, თქვენი საქმეა შემინარჩუნოთ ცოცხალი იმდენ ხანს, რამდენიც საჭიროა. ჩემი საქმე არის გამოვიყენო ეს დრო საქართველოს სამსახურში. ქავთარაძე იხსენებს, როგორ ჩხეიძე მუშაობდა იმ წლებში. იგი მოდიოდა ჩემთან ყოველ კვირას ღამით, როდესაც არავინ ხედავდა. მე ვაძლევდი მას მედიკამენტებს ტკივილის შესამსუბუქებლად, წნევის დასაწევად. მაგრამ ეს იყო მხოლოდ დროებითი გამოსავალი. მისი მდგომარეობა უარესდებოდა ყოველი თვით. 1921 წელს, როდესაც წითელი არმია მოდიოდა, ჩხეიძის გული იყო იმდენად სუსტი, რომ მე ვეშინოდა, რომ ის შეიძლებოდა გარდაეცვალა ნებისმიერ მომენტში. ქავთარაძე ჩერდება, შემდეგ კი ამატებს, მაგრამ იგი არ გარდაიცვალა. არა იმიტომ, რომ მისი გული იყო ძლიერი ფიზიკურად, არამედ იმიტომ, რომ მისი ნება იყო ძლიერი. იგი უბრალოდ უარს ამბობდა სიკვდილზე, სანამ არ დაასრულებდა თავის მისიას. მაგრამ რა იყო ეს მისია? ქავთარაძე გვიხსნის, ჩხეიძე იცოდა, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა იყო დროებითი. იგი იცოდა, რომ ბოლშევიკები მოვიდოდნენ. მაგრამ იგი ასევე იცოდა, რომ თუ საქართველო გაუძლებდა მინიმუმ 3 წელს როგორც დემოკრატიული რესპუბლიკა, მაშინ ეს მეხსიერება დარჩებოდა. მეხსიერება იმისა, რომ ქართველებს შეუძლიათ თვითმმართველობა, შეუძლიათ დემოკრატია, შეუძლიათ თავისუფლება. და ეს მეხსიერება ერთ დღეს გახდებოდა საფუძველი ახალი თავისუფლებისთვის. ქავთარაძე ამატებს, ჩხეიძე მუშაობდა არა დღევანდელი დღისთვის. იგი მუშაობდა მომავალი თაობებისთვის. და ამისთვის იგი მზად იყო გაეწირა თავისი ჯანმრთელობა, თავისი ცხოვრება, ყველაფერი.
ქავთარაძე გვიჩვენებს ერთ დოკუმენტს, რომელიც მან შეინახა ყველა ამ წლის განმავლობაში. ეს არის მედიცინური ჩანაწერი, სადაც აღწერილია ჩხეიძის მდგომარეობა 1921 წლის იანვარში, ერთი თვით ადრე ვიდრე წითელი არმია შემოვიდა თბილისში. აქ დაწერილია, ამბობს ქავთარაძე, რომ პაციენტს აქვს კრიტიკული მდგომარეობა. არტერიული წნევა 280/140. გულის რიტმი არარეგულარული. ძლიერი ტკივილი გულმკერდში. რეკომენდაცია: სასწრაფო ჰოსპიტალიზაცია და სრული დასვენება. ქავთარაძე ჩერდება, შემდეგ კი ამატებს, მაგრამ ჩხეიძე უარს ამბობდა ჰოსპიტალიზაციაზე. იგი ამბობდა, როგორ შემიძლია წავიდე საავადმყოფოში, როდესაც ჩემი ქვეყანა კვდება და იგი გააგრძელა მუშაობა. ყოველ დღე 16-18 საათს, მიუხედავად ტკივილისა, მიუხედავად სისუსტისა. მაგრამ ყველაზე გასაოცარი დეტალი მოდის შემდეგ. ქავთარაძე გვიყვება, რომ ჩხეიძე არ იყო ერთადერთი, ვინც მალავდა თავის დაავადებას. იმ დროს პარლამენტში იყო კიდევ რამდენიმე ადამიანი, რომლებსაც ჰქონდათ სერიოზული ჯანმრთელობის პრობლემები. ერთს ჰქონდა ტუბერკულოზი, მეორეს ღვიძლის დაავადება, მესამეს დიაბეტი. მაგრამ არც ერთი მათგანი არ ამბობდა ამის შესახებ. ისინი ყველანი მუშაობდნენ, თითქოს ყველაფერი რიგზე იყო. რადგან ისინი იცოდნენ, თუ ხალხი გაიგებდა, რომ მათი ლიდერები იყვნენ ავად, ეს გახდებოდა დამარცხების სიმბოლო. და ისინი არ შეეძლოთ ეს დაეშვათ. ქავთარაძე ამატებს, ეს იყო თაობა, რომელმაც აირჩია ქვეყანა საკუთარ ჯანმრთელობაზე. და ეს არის ის, რაც მათ ხდის გმირებს. ქავთარაძის ინტერვიუ მთავრდება ერთი კითხვით, რომელსაც ჩვენ ვუსვამთ მას, რას ფიქრობთ, იცოდა თუ არა ჩხეიძე, რომ მისი არჩევანი შეიძლებოდა დაეჯდა მას სიცოცხლეში? ქავთარაძე პასუხობს დაუყოვნებლივ, რა თქმა უნდა იცოდა. მე ვუთხარ იმას პირდაპირ, თუ თქვენ გააგრძელებთ ამ რიტმით, თქვენ არ გადარჩებით. და იგი მიპასუხა, დოქტორო, ჩვენ ყველანი ვკვდებით ერთ დღეს. მაგრამ არა ყველას აქვს შანსი იცხოვროს იმისთვის, რაც ღირს. მე მაქვს ეს შანსი. და მე არ აპირებ გავხსნა იგი. ქავთარაძე ჩერდება მისი ხმა ძრწის. ეს იყო ბოლო რამ, რაც მან მითხრა ჩემთან ბოლო ვიზიტისას, 1921 წლის თებერვალში, 2 დღით ადრე ვიდრე წითელი არმია შემოვიდა. შემდეგ მე აღარასოდეს ვნახე იგი. მაგრამ ამ სამედიცინო საიდუმლოების მიღმა იყო კიდევ ერთი საიდუმლო, რომელიც ხსნის, რატომ ჩხეიძე იყო იმდენად პრინციპული, იმდენად უხრელი თავის შეკანებებში. ეს საიდუმლო დაკავშირებულია არა მის ჯანმრთელობასთან, არამედ მის წარსულთან, რომელიც იგი არასოდეს არ ესაუბრა საჯაროდ, მაგრამ რომელიც ყოველთვის იყო მასთან. რა იყო ეს წარსული? და როგორ ჩამოაყალიბა იგი ადამიანი, რომელიც უარს ამბობდა იმპერიაზე? ეს არის ისტორია, რომელიც იწყება არა პეტროგრადში, არა თბილისში, არამედ პატარა სოფელში მარტვილის მახლობლად, სადაც პატარა ნიკოლოზი ჩხეიძე პირველად გაიგო სიტყვა თავისუფლება. წარმოიდგინეთ ძველი ფოტოალბომი, რომელიც არავის უნახავს 100 წლის განმავლობაში. ფოტოალბომი, რომელიც ეკუთვნოდა ჩხეიძის ოჯახს და რომელიც შენახულია პარიზის ერთ-ერთ კერძო არქივში. ამ ალბომში არის ფოტოები, რომლებიც აჩვენებს არა პოლიტიკოს ჩხეიძეს, არამედ ადამიანს ჩხეიძეს, ბავშვს, ახალგაზრდას, ოჯახის მამას. მაგრამ ერთი ფოტო გამოირჩევა ყველა სხვასგან. ეს არის ფოტო გადაღებული 1898 წელს, სადაც 14 წლის ნიკოლოზი დგას თავისი მამის გვერდით. მამა, მღვდელი, ატარებს ტრადიციულ სამღვდელო სამოსს. მაგრამ ბიჭის სახეზე არის რაღაც უჩვეულო, არა შიში, არა პატივისცემა, არამედ რაღაც სხვა. თუ ყურადღებით შეხედავთ და ინახავთ, რომ ბიჭის ხელში არის წიგნი. და ეს წიგნი არ არის ბიბლია. ამ ფოტოს ისტორიას გვიყვება ნინო ჩხეიძე, კარლო ჩხეიძის შვილიშვილი, რომელიც ცხოვრობს პარიზში და რომელიც არის ამ ოჯახური არქივის მფლობელი. ეს ფოტო, ამბობს ნინო, არის გასაღები იმის გასაგებად, ვინ იყო ჩემი ბაბუა. იმ დროს, როდესაც ეს ფოტო გადაიღეს, საქართველოში იყო ძალიან რთული სიტუაცია. რუსეთის იმპერია ცდილობდა ჩაეხშო ქართული კულტურა, ქართული ენა, ქართული იდენტობა. ბევრი ქართველი მღვდელი იძულებული იყო ემსახურა რუსულ ენაზე, ასწავლა რუსული ისტორია, ეთქვა ქართველ ბავშვებს, რომ ისინი იყვნენ რუსეთის ნაწილი. მაგრამ ჩემი ბაბუას მამა, მიუხედავად იმისა, რომ იყო მღვდელი, უარს ამბობდა ამაზე. ნინო გვიხსნის, რომ ის წიგნი, რომელიც ნიკოლოზს უჭირავს ფოტოზე, არის ილია ჭავჭავაძის ოთარ ანთქვრივი წიგნი, რომელიც იმ დროს იყო აკრძალული რუსეთის იმპერიაში, რადგან იგი ქადაგებდა ქართულ ეროვნულ იდენტობას. ჩემი ბაბუას მამა, ამბობს ნინო, საიდუმლოდ ასწავლიდა ბავშვებს ქართულ ლიტერატურას, ქართულ ისტორიას, ქართულ ტრადიციებს.
იგი რისკავდა ყველაფერს, თავის პოზიციას, თავის თავისუფლებას, თუნდაც თავის ცხოვრებას. მაგრამ იგი ამბობდა, თუ ჩვენ არ ვასწავლით ჩვენს შვილებს ვინ არიან ისინი, მაშინ ისინი დაკარგავენ თავიანთ სულს. ნინო ჩერდება, შემდეგ კი ამატებს, და ეს არის ის, რაც ჩამოაყალიბა ჩემი ბაბუა. არა პოლიტიკა, არა იდეოლოგია, არამედ ეს მარტივი გაკვეთილი. შენი იდენტობა არის შენი ყველაზე ძვირფასი საგანძური და შენ უნდა იბრძოლო მისთვის, რაც არ უნდა დაჯდეს. მაგრამ ამ ოჯახურ ისტორიაში არის კიდევ ერთი დეტალი, რომელიც ყველაფერს ხსნის. ნინო გვიჩვენებს კიდევ ერთ დოკუმენტს, წერილს, რომელიც დაწერა ჩხეიძის მამამ 1899 წელს, როდესაც ახალგაზრდა ნიკოლოზი გადაწყვიტა წასულიყო პეტერბურგში პოლიტიკური კარიერის დასაწყებად. წერილში მამა წერს: ჩემო ძვირფასო შვილო, შენ აპირებ წასვლას იმპერიის ცენტრში, სადაც ძალაუფლება და ფული მართავს ყველაფერს. მე ვეშინია შენთვის. არა იმიტომ, რომ ვფიქრობ, რომ შენ ვერ გაართმევ თავს, არამედ იმიტომ, რომ ვეშინია, რომ შენ შეიძლება დაკარგო ის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შენი სული, შენი პრინციპები, შენი ქართული გული. დამპირდი მე ერთი რამ, არასოდეს დაივიწყო ვინ ხარ. არასოდეს გაკიდო შენი შეკანებები ძალაუფლებისთვის. და თუ ერთ დღეს შენ უნდა აირჩიო იმპერიასა და საქართველოს შორის, აირჩია საქართველო. რადგან იმპერიები მოდიან და მიდიან, მაგრამ ხალხი რჩება. ნინო ამბობს, რომ ეს წერილი ყოველთვის იყო ჩხეიძესთან, პირველ პეტერბურგში, შემდეგ პეტროგრადში, შემდეგ თბილისში და ბოლოს ემიგრაციაში. ჩემი ბაბუა, ამბობს ნინო, კითხულობდა ამ წერილს ყოველ ჯერზე, როდესაც ჰქონდა რთული გადაწყვეტილების მიღება. და როდესაც 1917 წელს მას შესთავაზეს ძალაუფლება რუსეთზე, იგი გაიხსენა ეს წერილი. და იგი იცოდა, რა უნდა გაეკეთებინა. ნინო ჩერდება, მისი თვალები ივსება ცრემლებით. ხალხი ფიქრობს, რომ ჩემი ბაბუა იყო იდეალისტი, რომელმაც გააკეთა ბრიყვი არჩევანი. მაგრამ ის არ იყო ბრიყვი. იგი იყო ერთგული თავისი მამის სიტყვებისადმი, ერთგული თავისი ხალხისადმი, ერთგული საკუთარი თავისადმი. მაგრამ ამ ოჯახურ არქივში არის კიდევ ერთი დოკუმენტი, რომელიც ცვლის ყველაფერს. ეს არის დღიური, რომელიც ჩხეიძემ წერდა 1917 წლის მარტიდან ოქტომბრამდე, ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც იგი იყო პეტროგრადის საბჭოს თავმჯდომარე და როდესაც მას შეეძლო გამხდარიყო რუსეთის ლიდერი. ნინო გვიჩვენებს ამ დღიურის რამდენიმე გვერდს და ის, რაც დაწერილია იქ არის გასაოცარი. აქ, ამბობს ნინო, ჩემი ბაბუა წერს არა პოლიტიკაზე, არა ძალაუფლებაზე, არამედ საქართველოზე. ყოველ გვერდზე, ყოველ ჩანაწერში იგი წერს იმაზე, როგორ მოუთმენ ლადელის დაბრუნებას სახლში, როგორ ოცნებობს იმაზე, რომ ერთ დღეს საქართველო იქნება თავისუფალი, როგორ გეგმავს იმას, რაც გააკეთებს, როდესაც დაბრუნდება. ნინო კითხულობს ერთ ჩანაწერს და თარიღებულს 1917 წლის ივლისით. დღეს ჩემთან მოვიდნენ ადამიანები, რომლებმაც შემომთავაზეს ის, რაზეც ნებისმიერი პოლიტიკოსი ოცნებობს, ძალაუფლება, რესურსები, მხარდაჭერა. ისინი ამბობდნენ, რომ მე შემიძლია გავხდე რუსეთის ლიდერი, შემიძლია შევცვალო ამ უზარმაზარი ქვეყნის ბედი. მაგრამ როდესაც ისინი ლაპარაკობდნენ, მე ვფიქრობდი სხვა რამეზე. ვფიქრობდი ჩემს სოფელზე მარტვილის მახლობლად, სადაც ბავშვობაში ვთამაშობდი. ვფიქრობდი თბილისის ქუჩებზე, სადაც პირველად გავიგე ქართული სიმღერები. ვფიქრობდა ჩემს ხალხზე, რომელიც ასობით წლის განმავლობაში იბრძოდა თავისუფლებისთვის. და მივხვდი, რუსეთი არ არის ჩემი ქვეყანა. რუსეთი არის იმპერია, რომელიც ყოველთვის ცდილობდა ჩაგვეხშო. როგორ შემიძლია გავხდე ამ იმპერიის ლიდერი? როგორ შემიძლია ვმართო ქვეყანა, რომელიც მფლობელობს ჩემს სამშობლოს? არა, ეს არ არის ჩემი გზა. ჩემი გზა არის დაბრუნება საქართველოში და ბრძოლა მისი თავისუფლებისთვის. ნინო ჩერდება, შემდეგ კი ამატებს, ეს არის ის, რაც ხალხი არიგებს ჩემი ბაბუას შესახებ. იგი არ უარყო ძალაუფლებას იმიტომ, რომ არ უყვარდა ძალაუფლება. იგი უარყო ძალაუფლება იმიტომ, რომ ის იყო არასწორი ძალაუფლება. ძალაუფლება იმპერიაზე, რომელიც ჩაგრავდა პატარა ერებს. მაგრამ ძალაუფლება საქართველოზე, ძალაუფლება დაეხმარა თავის ხალხს, ეს იყო ძალაუფლება, რომელსაც იგი ეძებდა. ნინო გვიჩვენებს კიდევ ერთ ჩანაწერს და თარიღებულს 1917 წლის სექტემბრით, ზუსტად ერთი თვით ადრე ვიდრე ბოლშევიკებმა აიღეს ხელისუფლება. მე ვიცი, რომ ბევრი ამბობს, რომ მე ვარ სუსტი, რომ მე არ მაქვს ნება გამოვიყენო ძალა ბოლშევიკების შესაჩერებლად. მაგრამ ისინი არ იგებენ. ძალა არ არის ძალაუფლება. ძალაუფლება არის მაშინ, როდესაც ხალხი ყვება არა იმიტომ, რომ ეშინია, არამედ იმიტომ, რომ სჯერა. და თუ მე გამოვიყენებ ძალას, მე დავკარგავ ამ რწმენას. მე დავკარგავ ყველაფერს, რისთვისაც ვიბრძოდი.
ნინოს ინტერვიუ გრძელდება კიდევ 2 საათზე მეტს და იგი გვიჩვენებს უამრავ დოკუმენტს, ფოტოს, წერილს, ყველა მათგანი ხსნის ჩხეიძის პიროვნებას, მის мотивაციას, მის არჩევანს. მაგრამ ყველაზე ძლიერი მომენტი მოდის ინტერვიუს ბოლოს, როდესაც ნინო გვიჩვენებს ბოლო დოკუმენტს, წერილს, რომელიც ჩხეიძემ დაწერა თავის შვილებისთვის 1925 წელს, 1 წლით ადრე ვიდრე მისი ცხოვრების ისტორია დასრულდა. წერილში ჩხეიძე წერს: ჩემო საყვარელო შვილებო, როდესაც თქვენ წაიკითხავთ ამას, მე შეიძლება აღარ ვიყო თქვენთან. მაგრამ მინდა რომ იცოდეთ ერთი რამ, მე ვცხოვრე ბედნიერ ცხოვრებას. არა იმიტომ რომ მქონდა ძალაუფლება ან სიმდიდრე, არამედ იმიტომ რომ ვიცოდი ვინ ვიყავი და რისთვის ვიბრძოდი. მე ვიბრძოდი საქართველოს თავისუფლებისთვის. და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ წავაგეთ, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო კვლავ არის ბოლშევიკების ხელში, მე არ ვინანებ. რადგან ჩვენ ვაჩვენეთ, რომ ეს შესაძლებელია. ჩვენ ვაჩვენეთ, რომ ქართველებს შეუძლიათ თვითმმართველობა, შეუძლიათ დემოკრატია, შეუძლიათ თავისუფლება. და ეს მეხსიერება არასოდეს გაქრება. ერთ დღეს, შეიძლება 10 წლის შემდეგ, შეიძლება 100 წლის შემდეგ, საქართველო კვლავ იქნება თავისუფალი. და როდესაც ეს მოხდება, ხალხი გაიხსენებს, რომ ჩვენ ვცადეთ. და ეს იქნება ჩვენი გამარჯვება. ნინო კითხულობს ამ სიტყვებს ცრემლებით, მისი ხმა ძრწის. შემდეგ იგი ჩერდება, უყურებს კამერას და ამბობს: ჩემი ბაბუა გარდაიცვალა 1926 წელს ემიგრაციაში, შორს სახლიდან. მაგრამ მისი სიტყვები აღსრულდა. 1991 წელს, 65 წლის შემდეგ, საქართველო კვლავ გახდა დამოუკიდებელი. და როდესაც ეს მოხდა, ხალხმა გაიხსენა კარლო ჩხეიძე, ადამიანი, რომელმაც უარი თქვა იმპერიაზე, რათა ებრძოლა თავისუფლებისთვის. ეს არის მისი მემკვიდრეობა. არა ძალაუფლება, არა სიმდიდრე, არამედ მეხსიერება იმისა, რომ პრინციპები უფრო ძლიერია ვიდრე იმპერიები. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი იმ 12 ადამიანისგან, რომლებიც იცოდნენ ყველაფერი ჩხეიძის შესახებ, ყოველი საიდუმლო შეხვედრა, ყოველი დაფარული გეგმა, ყოველი ღამე, როდესაც იგი ფიქრობდა უარის თქმაზე და დაბრუნებაზე სახლში. ახლა წარმოიდგინეთ, რომ თქვენ უნდა აირჩიოთ, დარჩეთ ერთგული ან გადაარჩინოთ საკუთარი თავი. 1921 წლის თებერვალში, როდესაც წითელი არმია უახლოვდებოდა თბილისს, ეს 12 ადამიანი შეიკრიბნენ საიდუმლო შეხვედრაზე. არავინ იცოდა ამ შეხვედრის შესახებ, არც პარლამენტი, არც პრესა, არც თავად ჩხეიძე. ისინი შეიკრიბნენ იმისთვის, რომ გადაეწყვიტათ ერთი კითხვა: გაეტანათ თუ არა ჩხეიძე ძალით საქართველოდან მის ნებართვის გარეშე, რათა გადაერჩინათ იგი ბოლშევიკებისგან. რა გადაწყვიტეს მათ? და რატომ ეს გადაწყვეტილება შეცვალა ყველაფერი? ამ საიდუმლო შეხვედრის შესახებ გვიყვება გიორგი ჯავახიშვილი, რომელიც იყო ჩხეიძის უშუალო თანაშემწე და ერთ-ერთი იმ 12-დან. 92 წლის ბებერი კაცი, რომელიც ცხოვრობს ბათუმში და რომელიც პირველად ლაპარაკობს ამ ისტორიაზე. ჩვენ შევიკრიბეთ ერთ პატარა სახლში თბილისის გარეუბანში, იწყებს ჯავახიშვილი, მისი ხმა კვლავ ძლიერია მიუხედავად ასაკისა. იყო ღამის 2 საათი. გარეთ თოვა და ქუჩები ცარიელი იყო. ჩვენ ყველანი ვიცოდით, რომ წითელი არმია იყო უკვე გორში, მხოლოდ 50 კილომეტრით თბილისიდან. ჩვენ ვიცოდით, რომ ჩვენ გვქონდა მაქსიმუმ 2 დღე. და ჩვენ ვიცოდით, რომ ჩხეიძე არასოდეს არ წავიდოდა ნებაყოფლობით. ჯავახიშვილი იხსენებს, როგორ დაიწყო შეხვედრა. ერთ-ერთმა ჩვენგანმა ვახტანგ გოგებაშვილმა თქვა: ჩვენ ყველანი ვიცით, რატომ ვართ აქ. ჩხეიძე არის საქართველოს სიმბოლო. თუ ბოლშევიკები დაიჭერენ მას, ისინი გააკეთებენ მას საჯარო სასამართლოს და აბრალებენ მას ყველაფერში და შემდეგ. მისი ისტორია დასრულდება. ჩვენ არ შეგვიძლია ეს დაუშვათ. ჩვენ უნდა გავიტანოთ იგი ძალით, თუნდაც მისი ნებართვის გარეშე. ჯავახიშვილი ჩერდება, მისი თვალები ივსება ცრემლებით. მაგრამ მაშინ კიდევ ერთმა ჩვენგანმა, სიმონ მდივანმა, თქვა რაღაც, რაც ყველაფერი შეცვალა. მან თქვა: თუ ჩვენ გავიტანთ ჩხეიძეს ძალით, ჩვენ გავხდებით ზუსტად ისეთები, როგორებიც არიან ბოლშევიკები. ჩვენ გადავწყვეტთ მის ბედს მის გარეშე. ჩვენ წავართმევთ მას არჩევანის უფლებას. და ეს არის ის, რასაც ჩხეიძე ყველაზე მეტად სძულს, როდესაც ვინმე წაართმევს სხვას თავისუფლებას. ჯავახიშვილი გვიყვება, რომ ამ სიტყვების შემდეგ ოთახში დამყარდა სიჩუმე. ჩვენ ყველანი ვიცოდით, რომ სიმონი მართალი იყო. მაგრამ ჩვენ ასევე ვიცოდით, რომ თუ ჩვენ არაფერს გავაკეთებდით, ჩხეიძე მოკვდებოდა. და მაშინ ვახტანგმა თქვა: მაშინ მოდით ვკითხოთ მას. მოდით წავიდეთ ახლავე, ამ ღამით და ვუთხრათ მას ყველაფერი. ვუთხრათ, რომ ჩვენ გვაქვს გეგმა მისი გადასარჩენად.
და თუ იგი უარს იტყვის, მაშინ ჩვენ პატივს ვცემთ მის არჩევანს. ჯავახიშვილი ამატებს და ეს არის ის, რაც ჩვენ გავაკეთეთ. ჩვენ წავედით ჩხეიძესთან იმავე ღამეს, ღამის 3 საათზე და ვუთხარით მას ყველაფერი. მაგრამ რა უთხრა ჩხეიძემ მათ? ჯავახიშვილი იხსენებს ამ მომენტს ისე, თითქოს ეს გუშინ მოხდა. როდესაც ჩვენ შევედით მის სახლში, იგი იჯდა თავის კაბინეტში და კითხულობდა. არა პოლიტიკურ დოკუმენტებს, არამედ ვაჟა-ფშაველას ლექსებს. როდესაც მან დაგვინახა, მან იცოდა, რატომ მოვედით. მან თქვა, თქვენ მოხვედით იმისთვის, რომ მითხრათ, რომ უნდა გავიქცე. ჩვენ დავუდექით და ვუთხარით მას ყველაფერი, რომ წითელი არმია იყო 50 კილომეტრში, რომ ბოლშევიკებს ჰქონდათ სია ადამიანებისა, რომლებიც უნდა დაეპატიმრებინათ, რომ მისი სახელი იყო ამ სიაში პირველ ადგილზე, რომ ჩვენ გვქონდა გეგმა, მანქანა, რომელიც წაიყვანდა მას საზღვრამდე, ადამიანები, რომლებიც დაეხმარებოდნენ მას გადაკვეთა საზღვარი, კონტაქტები საფრანგეთში, სადაც იგი იქნებოდა უსაფრთხოდ. ჯავახიშვილი ჩერდება მისი ხმა ძრწის. ჩხეიძე მოისმინა ჩვენ ძალიან ყურადღებით. შემდეგ მან თქვა, მე მადლობელი ვარ თქვენი ზრუნვისთვის. მაგრამ მე არ შემიძლია წავიდე. ჩვენ მკითხეთ, რატომ და მან უპასუხა, რადგან თუ მე წავალ ახლა, ხალხი იფიქრებს, რომ მე გავიქეცი. ისინი იფიქრებენ, რომ მე დავტოვე ისინი მათ ყველაზე რთულ მომენტში. და ეს გაანადგურებს ყველაფერს, რისთვისაც ჩვენ ვიბრძოდით. რადგან ჩვენ ვიბრძოდით არა ჩემთვის, არამედ იდეისთვის, რომ ლიდერები არ უნდა გაიქცნენ, ლიდერები უნდა დარჩნენ თავიანთ ხალხთან ბოლომდე. ჯავახიშვილი ამატებს, ჩვენ ვცადეთ დაგვერწმუნებინა იგი, მაგრამ იგი იყო უხრელი. მან თქვა, მე დავრჩები თბილისში. მე შევხვდები ბოლშევიკებს. მე ვეცდები მოლაპარაკდე მათთან. და თუ ისინი დამიჭერენ, მაშინ ეს იქნება ჩემი ბედი. მაგრამ მინიმუმ ხალხი იცოდეს, რომ მე არ გავიქეცი. მაგრამ ამ საუბრის დროს მოხდა რაღაც, რაც ჯავახიშვილი არასოდეს დაივიწყებს. როდესაც ჩვენ ვემზადებოდით წასვლას, ჩხეიძემ გითხრა, დაელოდეთ. მე მინდა გითხრათ რაღაც. და მან გვიყვა ისტორია, რომელიც ყველაფერს ხსნის. მან თქვა, როდესაც მე ვიყავი პეტროგრადში 1917 წლის ზაფხულში, მოვიდა ჩემთან ერთი ადამიანი. ეს იყო ძველი ბოლშევიკი, რომელიც იყო ციხეში ცარიზმის დროს. მან მითხრა, კარლო, შენ იცი რა განსხვავებაა ჩვენს შორის. შენ სჯერა, რომ ხალხი უნდა აირჩიოს თავისი ბედი. მე მჯერა, რომ ჩვენ უნდა ავირჩიოთ მათთვის, რადგან ისინი არ იციან, რა არის მათთვის საუკეთესო. შენ სჯერა დემოკრატიას. მე მჯერა ეფექტურობას. და ამიტომ ჩვენ ვერასოდეს ვიქნებით ერთად. ჩხეიძემ გააგრძელა, იმ მომენტში მე მივხვდი, რომ ეს ადამიანი მართალი იყო. ჩვენ ვართ განსხვავებული. და თუ მე ახლა გავიქცევი, თუ მე გადავარჩენ საკუთარ თავს ჩემი ხალხის ხარჯზე, მაშინ მე გავხდები ზუსტად ისეთი, როგორიც არის იგი. მე გავხდები ადამიანი, რომელიც ფიქრობს მხოლოდ საკუთარ თავზე. და ეს არის ის, რაც მე არასოდეს ვიქნები. ჯავახიშვილი ამბობს, რომ ამ სიტყვების შემდეგ ისინი გაიგეს, რომ ჩხეიძეს აღარ შეეძლო შეცვლა. ჩვენ წავედით იმ ღამით და ჩვენ ვიცოდით, რომ ეს იყო ბოლო ჯერზე, როდესაც ვნახეთ იგი თავისუფალი ადამიანის სახით. მაგრამ ჯავახიშვილის ისტორიაში არის კიდევ ერთი დეტალი, რომელიც ყველაფერს ცვლის. 2 დღის შემდეგ, როდესაც წითელი არმია შემოვიდა თბილისში, ჩხეიძე არ იყო თავის სახლში. იგი არ იყო პარლამენტშიც. იგი გაქრა. ჩვენ ვეძებდით მას ყველგან, მაგრამ ვერ ვიპოვეთ. და მხოლოდ 1 კვირის შემდეგ ჩვენ გავიგეთ, სად იყო იგი. იგი იყო პატარა სოფელში, მარტვილის მახლობლად, იმ სოფელში, სადაც დაიბადა. იგი წავიდა იქ ბოლო ჯერზე, რათა ენახა თავისი სახლი, თავისი ბავშვობის ადგილები, თავისი ფესვები. და მხოლოდ მაშინ, როდესაც მან თქვა ნახვამდის თავის წარსულს, მან დათანხმდა წასვლას ემიგრაციაში. ეს ისტორია ხსნის რაღაცას ფუნდამენტურს ჩხეიძის პიროვნების შესახებ. იგი არ იყო ადამიანი, რომელიც ერიდებოდა რეალობას. იგი იყო ადამიანი, რომელიც ყოველთვის აწონდა-წონებდა თავის არჩევანს, ყოველთვის ფიქრობდა შედეგებზე. მაგრამ როდესაც მოდიოდა დრო გადაწყვეტილების მისაღებად, იგი ყოველთვის ირჩევდა იმას, რაც იყო სწორი, არა იმას, რაც იყო უსაფრთხო. და ეს არჩევანი, ეს პრინციპულობა, ეს უხრელობა, სწორედ ეს არის ის, რაც მას ხდის არა მხოლოდ პოლიტიკოს, არამედ გმირს. რადგან გმირი არ არის ის, ვინც არასოდეს ეშინია. გმირი არის ის, ვინც ეშინია, მაგრამ მაინც აკეთებს იმას, რაც სწორია. წარმოიდგინეთ საიდუმლო ბუნკერი, რომელიც არსებობდა თბილისის ქვეშ და რომლის შესახებ იცოდნენ მხოლოდ რამდენიმე ადამიანმა.
ბუნკერი, რომელიც აშენდა 1919 წელს, როდესაც საქართველომ გამოაცხადა დამოუკიდებლობა და როდესაც ყველას ესმოდა, რომ ეს დამოუკიდებლობა შეიძლებოდა ყოფილიყო დროებითი. ბუნკერი, სადაც ინახებოდა ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტები, საქართველოს კონსტიტუცია, პარლამენტის ოქმების საერთაშორისო ხელშეკრულებები, საიდუმლო მიმოწერა უცხო მთავრობებთან. მაგრამ ყველაზე საინტერესო იყო ის, რომ ამ ბუნკერში ინახებოდა კიდევ რაღაც პირადი დოკუმენტები ჩხეიძისა და სხვა ლიდერების, დოკუმენტები, რომლებიც არასოდეს არ უნდა ყოფილიყო საჯაროდ ცნობილი. რატომ? რადგან ეს დოკუმენტები ავლენდნენ მართალს იმის შესახებ, რა ფასი გადაიხადეს ამ ადამიანებმა თავიანთი არჩევანისთვის. ამ საიდუმლო ბუნკერის შესახებ გვიყვება ლევან ქარქაშაძე, რომელიც იყო საქართველოს სახელმწიფო არქივის დირექტორი 1955-დან 70 წლამდე. 86 წლის ბებერი კაცი, რომელიც ცხოვრობს თბილისში და რომელიც პირველად ლაპარაკობს ამ საიდუმლოზე. მე აღმოვაჩინე ეს ბუნკერი 1959 წელს, იწყებს ქარქაშაძე. ეს იყო შემთხვევითი აღმოჩენა. ჩვენ ვაკეთებდით რემონტს ძველ სამთავრობო შენობაში და მუშებმა იპოვეს დაფარული კარი სარდაფში. როდესაც ჩვენ გავხსენით ეს კარი, ვიპოვეთ კიბე, რომელიც ჩადიოდა ქვემოთ, ძალიან ღრმად. ჩვენ ჩავედით ქვემოთ და აღმოვაჩინეთ ოთახი, არა დიდი, დაახლოებით 20 კვადრატული მეტრი, მაგრამ სავსე თაროებით, რომლებზეც იდო ხუთები, რომლებში იყო დოკუმენტები. ქარქაშაძე იხსენებს, რა იყო ამ დოკუმენტებში. პირველი, რაც მე წავიკითხე, იყო ერთი ჩანაწერი, დათარიღებული 1921 წლის თებერვლით. ეს იყო ოქმის საიდუმლო შეხვედრისას, სადაც საქართველოს მთავრობის წევრები განიხილავდნენ, რა უნდა გაეკეთებინათ, როდესაც წითელი არმია მოვიდოდა. ამ ოქმში დაწერილი იყო რაღაც, რაც მეშობში ჩამაგდო. იქ დაწერილი იყო, ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ ვერ გაუძლებთ წითელ არმიას. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა დასრულდება. მაგრამ ჩვენ ასევე ვიცით, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რათა ეს მეხსიერება დარჩეს. მეხსიერება იმისა, რომ საქართველო იყო თავისუფალი, თუნდაც მხოლოდ 3 წლის განმავლობაში. რადგან ეს მეხსიერება ერთ დღეს გახდება საფუძველი ახალი თავისუფლებისთვის. ქარქაშაძე ამატებს, როდესაც მე წავიკითხე ეს, მე მივხვდი, რომ ეს ადამიანები იცოდნენ, რომ ისინი კარგავდნენ. ისინი იცოდნენ, რომ მათი ბრძოლა იყო უიმედო. მაგრამ ისინი მაინც აგრძელებდნენ. რატომ? რადგან ისინი იბრძოდნენ არა დღევანდელი დღისთვის, არამედ მომავალი თაობებისთვის. ისინი იბრძოდნენ იმისთვის, რომ ჩვენ, მათი შვილიშვილები, ერთ დღეს გქონოდა საფუძველი, რომელზეც ავაშენებდით ახალ თავისუფლებას. ქარქაშაძე ჩერდება მისი თვალები ივსება წრემლებით. და ეს არის ის, რაც მოხდა. 1991 წელს, როდესაც საქართველო კვლავ გახდა დამოუკიდებელი, ჩვენ დაუბრუნდით ამ დოკუმენტებს. ჩვენ დაუბრუნდით ამ მეხსიერებას. და ეს მეხსიერება გახდა ჩვენი ძალა. მაგრამ ამ ბუნკერში იყო კიდევ რაღაც, რაც ქარქაშაძეს კიდევ უფრო მეტად შოკში ჩააგდო. ერთ ყუთში მე ვიპოვე პირადი წერილები ჩხეიძისა, წერილები, რომლებიც მან დაწერა თავისი ოჯახისთვის, მაგრამ რომლებიც არასოდეს არ გაუგზავნა. ამ წერილებში ჩხეიძე წერდა იმაზე, რაც მას მართლაც გრძნობდა, არა როგორც პოლიტიკოსი, არამედ როგორც ადამიანი. ერთ წერილში დათარიღებულს 1921 წლის იანვრით ჩხეიძე წერს, მე ვიცი, რომ ჩემი დღეები დათვლილია. მე ვიცი, რომ ბოლშევიკები მოვლენ და ყველაფერი, რისთვისაც ვიბრძოდი, განადგურდება. მაგრამ მე არ ვინანებ. რადგან ეს 3 წელი თავისუფლებისა ღირდა ყველაფერს. ღირდა ყველა უძილო ღამეს, ყველა ტკივილს, ყველა შიშს. რადგან ამ 3 წელში მე ვნახე, როგორ ჩემი ხალხი ცხოვრობდა თავისუფლად. და ეს არის ის, რაც არავინ ვერ წაშლის. ქარქაშაძე კითხულობს კიდევ ერთ წერილს, დათარიღებულს 1921 წლის თებერვლით, ზუსტად ერთი კვირით ადრე, ვიდრე წითელი არმია შემოვიდა თბილისში. ამ წერილში ჩხეიძე წერს, დღეს მე მქონდა საუბარი ჩემს უახლოეს თანამშრომლებთან. ისინი მეუბნებოდნენ, რომ მე უნდა გავიქცე, რომ მე უნდა გადავარჩინო საკუთარი თავი. მაგრამ როგორ შემიძლია გავიქცე? როგორ შემიძლია დავტოვო ჩემი ხალხი მათ ყველაზე რთულ მომენტში? ხალხი ფიქრობს, რომ ლიდერობა არის ძალაუფლება. მაგრამ ლიდერობა არის პასუხისმგებლობა. პასუხისმგებლობა დარჩენისა, როდესაც ყველა სხვა გაქცეულა. პასუხისმგებლობა ბრძოლისა, როდესაც ბრძოლა უიმედოა. პასუხისმგებლობა იმედის შენარჩუნებისა, როდესაც იმედი აღარ არის. ქარქაშაძე ამბობს, რომ ამ წერილების წაკითხვის შემდეგ მან გაიგო რაღაც ფუნდამენტური. ჩხეიძე არ იყო იდეალისტი, რომელიც არ ესმოდა რეალობა.
იგი იყო რეალისტი, რომელიც ესმოდა რეალობა უკეთ ვიდრე ყველა სხვას. იგი იცოდა, რომ იგი კარგავდა. იგი იცოდა, რომ მისი ბრძოლა იყო უიმედო. მაგრამ იგი ასევე იცოდა, რომ ზოგიერთი ბრძოლა ღირს ბრძოლას, მიუხედავად შედეგისა. რადგან ზოგიერთი ბრძოლა არის არა გამარჯვების შესახებ, არამედ იმის შესახებ, თუ ვინ ხარ და რისთვის იბრძვი. ქარქაშაძე ჩერდება, შემდეგ კი ამატებს, და ეს არის ის, რაც ჩხეიძე გვასწავლა. რომ პრინციპები უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე გამარჯვება. რომ იდენტობა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ძალაუფლება. რომ თავისუფლება უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე უსაფრთხოება. მაგრამ ამ ბუნკერში იყო კიდევ ერთი დოკუმენტი, რომელიც ყველაფერს ცვლის. ქარქაშაძე გვიჩვენებს ამ დოკუმენტს, ეს არის სია, დაწერილი ჩხეიძის ხელით, სადაც ჩამოთვლილია ადამიანები, რომლებმაც უღალატეს მას. ეს სია, ამბობს ქარქაშაძე, არის ყველაზე მტკივნეული დოკუმენტი, რომელიც მე ოდესმე წავიკითხე. აქ ჩამოთვლილია 12 ადამიანები, რომლებიც იყვნენ ჩხეიძის უახლოესი თანამშრომლები, ადამიანები, რომლებსაც იგი ენდობოდა უსიტყვოდ. და ყველა ამ 12 ადამიანმა, ერთი გზით თუ სხვაგვარად, უღალატა მას. ზოგმა გაკიდა ინფორმაცია ბოლშევიკებს. ზოგმა გაიქცა უცხოეთში ჩხეიძის გარეშე. ზოგმა უბრალოდ დატოვა იგი, როდესაც მას ყველაზე მეტად სჭირდებოდა მხარდაჭერა. ქარქაშაძე კითხულობს ამ სიიდან რამდენიმე სახელს და ყოველი სახელის გვერდით ჩხეიძემ დაწერა მოკლე კომენტარი. ერთი სახელის გვერდით დაწერილია, მე ვფიქრობდი, რომ იგი იყო ჩემი მეგობარი. მაგრამ როდესაც მოვიდა დრო არჩევანისა, მან აირჩია ფული ჩემზე. კიდევ ერთის გვერდით, იგი მომპირდა, რომ დარჩებოდა ბოლომდე. მაგრამ როდესაც გახდა საშიში, იგი გაიქცა პირველმა. და კიდევ ერთის გვერდით, იგი იყო ის, ვისაც მე ყველაზე მეტად ვენდობოდი. და იგი იყო ის, ვინც ყველაზე მეტად დამაზიანა. ქარქაშაძე ჩერდება მისი ხმა ძრწის. მაგრამ ყველაზე გასაოცარი არის ის, რაც დაწერილია ამ სიის ბოლოს. ჩხეიძე წერს, მე ვინანებ არა იმას, რომ მე ვენდე ამ ადამიანებს. მე ვინანებ იმას, რომ მე ვერ ვასწავლე მათ, რა არის ნამდვილი ერთგულება. ერთგულება არ არის ერთგულება ადამიანისადმი. ერთგულება არის ერთგულება იდეისადმი. და თუ ისინი ეს არ გაიგეს, ეს არის ჩემი წარუმატებლობა, არა მათი. ქარქაშაძე ამბობს, რომ ამ სიტყვების წაკითხვის შემდეგ მან გაიგო, რატომ ჩხეიძე იყო დიდი ლიდერი. იგი არ ადანაშაულებდა სხვებს მათი სისუსტეებისთვის. იგი ადანაშაულებდა საკუთარ თავს იმისთვის, რომ ვერ გახადა ისინი უკეთესები. ეს არის ნამდვილი ლიდერობა, არა ძალაუფლება სხვებზე, არამედ პასუხისმგებლობა სხვებისთვის. ქარქაშაძე ჩერდება, შემდეგ კი ამატებს, და ეს არის ის, რაც ჩვენ დავკარგეთ დღეს. ჩვენ გვყავს ბევრი ლიდერი, რომლებიც ეძებენ ძალაუფლებას. მაგრამ ჩვენ გვაკლია ლიდერები, რომლებიც ეძებენ პასუხისმგებლობას. ლიდერები, როგორიც იყო ჩხეიძე. ქარქაშაძის ინტერვიუ მთავრდება ერთი კითხვით, რომელსაც ჩვენ ვუსვამთ მას, რას ფიქრობთ, რა იქნებოდა, თუ ჩხეიძე მიიღებდა სხვა გადაწყვეტილებას. თუ იგი დარჩებოდა პეტროგრადში და ებრძოლებოდა ბოლშევიკებს, ქარქაშაძე პასუხობს დაუყოვნებლივ, მაშინ ისტორია იქნებოდა სხვაგვარი. შეიძლება რუსეთი იქნებოდა სხვაგვარი. მაგრამ საქართველო არ იქნებოდა თავისუფალი. რადგან თუ ჩხეიძე დარჩებოდა რუსეთში, საქართველოს არ ექნებოდა ლიდერი, რომელიც იბრძოლებდა მისი დამოუკიდებლობისთვის. და ის 3 წელი თავისუფლებისა, ის 3 წელი, რომელიც გახდა საფუძველი ჩვენი მომავალი დამოუკიდებლობისთვის, არ იქნებოდა. ქარქაშაძე ჩერდება, შემდეგ კი ამატებს, ჩხეიძემ აირჩია საქართველო რუსეთზე. და ეს არჩევანი გადაარჩინა ჩვენ. არა მაშინ, არამედ ახლა. რადგან ის მეხსიერება, რომელიც მან დატოვა, გახდა ჩვენი ძალა 1991 წელს. და ეს არის მისი ნამდვილი მემკვიდრეობა. წარმოიდგინეთ ბოლო ღამე. 1925 წლის დეკემბერი. პარიზი. პატარა ბინა მონმარტრის უბანში, სადაც ცხოვრობს კარლო ჩხეიძე ემიგრაციაში. გარეთ თოვს, ქუჩები ცარიელია. შიგნით პატარა ოთახში ჩხეიძე ზის მაგიდასთან და წერს. არა პოლიტიკურ სტატიას, არა წერილს უცხო მთავრობებისთვის, არამედ რაღაც პირადს, რაც მან არასოდეს არ აპირებდა გამოექვეყნებინა, მაგრამ რაც მას სჭირდებოდა დაეწერა. ეს არის მისი ბოლო ჩანაწერი, რომელიც იპოვეს მისი გარდაცვალების შემდეგ და რომელიც ახლა ინახება პარიზის ეროვნულ ბიბლიოთეკაში. ამ ჩანაწერში ჩხეიძე წერს არა იმაზე, რაც მოხდა, არამედ იმაზე, რაც შეიძლებოდა მომხდარიყო. და ეს არის ყველაზე მტკივნეული ტექსტი, რომელიც ოდესმე დაწერა.
ამ ბოლო ჩანაწერის შესახებ გვიყვება მარიამ ჩხეიძე, კარლო ჩხეიძის შვილიშვილი, რომელიც ცხოვრობს პარიზში და რომელიც არის ამ დოკუმენტის მფლობელი. ეს ჩანაწერი, ამბობს მარიამი, არის ყველაზე პირადი დოკუმენტი, რომელიც ჩემს ოჯახს აქვს. ჩემი ბაბუამ დაწერა ეს ერთი კვირით ადრე, ვიდრე მისი ცხოვრების ისტორია დასრულდა. იგი იცოდა, რომ მისი დრო იყო ახლოს. იგი იცოდა, რომ მას აღარ დარჩა ბევრი. და იგი მოინდომა და ეწერა ის, რაც მას მართლაც გრძნობდა, არა როგორც პოლიტიკოსი, არამედ როგორც ადამიანი. მარიამი კითხულობს ამ ჩანაწერიდან, დღეს მე ვიყავი ლუქსემბურგის ბაღში და ვუყურებდი ბავშვებს, რომლებიც თამაშობდნენ. ისინი ლაპარაკობდნენ ფრანგულად და მე ვერ ვიგებდი მათ სიტყვებს. მაგრამ მე ვიგებდი მათ სიცილს, მათ სიხარულს, მათ თავისუფლებას. და მე ვიფიქრე, ეს არის ის, ვისთვისაც მე ვიბრძოდი. არა ძალაუფლებისთვის, არა დიდებისთვის, არამედ იმისთვის, რომ ქართველი ბავშვები ერთ დღეს შეძლებდნენ თამაშს თავიანთ ქუჩებში, თავიანთ ენაზე, თავიანთ თავისუფალ ქვეყანაში. მე არ ვიცი, მოხდება თუ არა ეს ჩემს სიცოცხლეში. მე არ ვიცი, მოხდება თუ არა ეს საერთოდ. მაგრამ მე ვიცი, რომ მე ვცადე. და ეს საკმარისია. მარიამი ჩერდება, მისი თვალები ივსება ცრემლებით. როდესაც მე პირველად წავიკითხე ეს სიტყვები, მე ვიყავი 16 წლის. ეს იყო 1992 წელი, 1 წლის შემდეგ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ. და მე მივხვდი, ჩემი ბაბუას ოცნება აღსრულდა. არა მის სიცოცხლეში, მაგრამ ჩემს სიცოცხლეში. და ეს არის ის, რაც მას ხდის გმირს. რადგან გმირი არ არის ის, ვინც ხედავს თავის გამარჯვებას. გმირი არის ის, ვინც იბრძვის იმისთვის, რაც მოხდება მისი გარდაცვალების შემდეგ. მარიამი გვიჩვენებს კიდევ ერთ ნაწილს ამ ჩანაწერიდან. ხალხი მეკითხება, ინანებ თუ არა. ინანებ, რომ უარი თქვი რუსეთზე? ინანებ, რომ დატოვე ძალაუფლება? ინანებ, რომ აირჩიე საქართველო? და მე ყოველთვის ვპასუხობ, არა, მე არ ვინანებ. რადგან ინანება არის მაშინ, როდესაც შენ აკეთებ რაღაცას, რაც არ შეესაბამება შენს ღირებულებებს. მაგრამ მე გავაკეთე ზუსტად ის, რაც შეესაბამებოდა ჩემს ღირებულებებს. მე ვიყავი ერთგული ჩემი ხალხისადმი, ჩემი ქვეყნისადმი, ჩემი პრინციპებისადმი. და თუ ეს ნიშნავს, რომ მე დავკარგე ძალაუფლება, დავკარგე სიმდიდრე, დავკარგე კომფორტი, მაშინ ასე იყოს. რადგან ზოგიერთი რამ უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ძალაუფლება. და ეს რამ არის იდენტობა, თავისუფლება, ღირსება. მარიამი ამატებს, ჩემი ბაბუა გარდაიცვალა 1926 წლის დეკემბერში, პარიზში, შორს სახლიდან. მაგრამ მისი ბოლო სიტყვები იყო ქართულად. იგი თქვა, საქართველო იქნება თავისუფალი. და იგი მართალი იყო. 65 წლის შემდეგ საქართველო გახდა თავისუფალი. და როდესაც ეს მოხდა, ხალხმა გაიხსენა კარლო ჩხეიძე, ადამიანი, რომელმაც უარი თქვა იმპერიაზე, რათა ებრძოლა თავისუფლებისთვის. მარიამის ინტერვიუ მთავრდება ერთი კითხვით, რომელსაც ჩვენ ვუსვამთ მას, რას ფიქრობთ, რა გაკვეთილი უნდა ავიღოთ ჩხეიძის ცხოვრებიდან? მარიამი პასუხობს, გაკვეთილი არის მარტივი, პრინციპები უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ძალაუფლება. იდენტობა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე იმპერია. თავისუფლება უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე უსაფრთხოება. ჩემი ბაბუამ გვასწავლა, რომ ზოგჯერ უნდა უარი თქვა იმაზე, რაც გთავაზობენ, რათა დარჩე ერთგული იმისა, ვინც ხარ. და ეს არის გაკვეთილი, რომელიც ყოველი თაობა უნდა ისწავლოს ხელახლა. მარიამი ჩერდება, შემდეგ კი ამატებს, დღეს, როდესაც მე ვუყურებ საქართველოს, მე ვხედავ ქვეყანას, რომელიც კვლავ იბრძვის თავისი იდენტობისთვის, თავისი თავისუფლებისთვის, თავისი მომავლისთვის. და მე ვიცი, რომ ეს ბრძოლა არ დასრულებულა. მაგრამ მე ასევე ვიცი, რომ ჩვენ გვაქვს მაგალითი ადამიანისა, რომელმაც გვაჩვენა, როგორ უნდა იბრძოლო. არა ძალით, არამედ პრინციპებით. არა იმპერიით, არამედ იდენტობით. არა ძალაუფლებით, არამედ ღირსებით. და ეს მაგალითი არის კარლო ჩხეიძე, ადამიანი, რომელმაც თქვა არა იმპერიას და დიახ თავისუფლებას. რას ფიქრობთ თქვენ? იყო თუ არა ჩხეიძე მართალი, როდესაც უარი თქვა ძალაუფლებაზე რუსეთში? იყო თუ არა იგი იდეალისტი, რომელმაც არ გაიგო რეალობა, თუ იყო იგი რეალისტი, რომელმაც გაიგო რაღაც უფრო ღრმა, რომ ზოგიერთი ბრძოლა ღირს ბრძოლას მიუხედავად შედეგისა? და ყველაზე მთავარი, რას აირჩევდით თქვენ მის ადგილზე? იმპერიას თუ სამშობლოს? ძალაუფლებას თუ პრინციპებს? უსაფრთხოებას თუ თავისუფლებას? დაწერეთ კომენტარებში, ჩვენ ვიცით, რომ თქვენ გაქვთ აზრი ამის შესახებ.
პირველად 25 წლის განმავლობაში ადამიანი, რომელიც იყო ჩხეიძის პირადი მძღოლი ემიგრაციაში, ლაპარაკობს კამერის წინ. მისი სახელია ანტონ ბერიაშვილი, 99 წლის ბებერი კაცი, რომელიც ცხოვრობს ლიონში და რომელმაც დაპირდა, რომ არასოდეს ილაპარაკებდა იმაზე, რაც ნახა. მაგრამ დღეს, როდესაც ყველა მონაწილე ამ ისტორიისა უკვე წავიდა, იგი მზად არის გაგვიზიაროს ის, რაც მან იცის. მე ვიყავი მასთან ყოველდღე 1922-დან 26 წლამდე, იწყებს ბერიაშვილი, მისი ხმა ძრწის. მე ვატარებდი მას შეხვედრებზე, კონფერენციებზე, საიდუმლო მოლაპარაკებებზე. მე ვიყავი იქ, როდესაც იგი ხვდებოდა ევროპის ყველაზე ძლიერ პოლიტიკოსებს. მე ვიყავი იქ, როდესაც იგი იღებდა წერილებს საქართველოდან, წერილებს, რომლებიც აღწერდნენ, როგორ ბოლშევიკები ანადგურებდნენ ყველაფერს, რისთვისაც იგი იბრძოდა. და მე ვიყავი იქ იმ ბოლო ღამეს, როდესაც მან მითხრა რაღაც, რაც ყველაფერს ხსნის. ბერიაშვილი იხსენებს, როგორ ჩხეიძე ცხოვრობდა ემიგრაციაში. ხალხი ფიქრობს, რომ ემიგრაცია არის კომფორტული ცხოვრება ევროპაში, შორს პრობლემებისგან. მაგრამ ჩხეიძისთვის ემიგრაცია იყო ყოველდღიური წამება. იგი ცხოვრობდა პატარა ბინაში პარიზში, სადაც არ იყო გათბობა ზამთარში. იგი ჭამდა ერთხელ დღეში, რადგან არ ჰქონდა ფული. იგი ატარებდა იმავე ტანსაცმელს წლების განმავლობაში, რადგან არ შეეძლო ახლის ყიდვა. მაგრამ ყველაზე მძიმე იყო არა ფიზიკური სიღარიბე, ყველაზე მძიმე იყო სულიერი ტკივილი. ტკივილი იმისა, რომ შენი ქვეყანა არის ოკუპირებული, შენი ხალხი არის ჩაგრული და შენ ვერაფერს აკეთებ ამის შესახებ. ბერიაშვილი გვიყვება ერთ კონკრეტულ ეპიზოდს, რომელიც ყველაფერს ხსნის. 1924 წელს ჩხეიძეს მოუვიდა წერილი საქართველოდან. წერილი იყო ერთი ძველი მეგობრისგან, რომელიც რჩებოდა თბილისში ბოლშევიკების ქვეშ. ამ წერილში მეგობარი წერდა: კარლო, ყველაფერი, რისთვისაც ჩვენ ვიბრძოდით, განადგურებულია. პარლამენტი დახურულია. კონსტიტუცია გაუქმებულია. ქართული ენა კვლავ არის ჩაგრული. ხალხი კვლავ ცხოვრობს შიშში. და ყველაზე მძიმე არის ის, რომ ბევრი ადამიანი იწყებს დავიწყებას. დავიწყებას იმისა, რომ ჩვენ ვიყავით თავისუფლები. დავიწყებას იმისა, რომ ჩვენ გვქონდა საკუთარი ქვეყანა. და მე ვეშინია, რომ ერთ დღეს ყველაფერი, რისთვისაც ჩვენ ვიბრძოდით, იქნება მხოლოდ დავიწყებული ოცნება. ბერიაშვილი იხსენებს, როგორ ჩხეიძემ წაიკითხა ეს წერილი. მე ვიყავი ოთახში, როდესაც მან გახსნა კონვერტი. მე ვნახე, როგორ მისი ხელები იწყებდა ძრწოლას, როდესაც კითხულობდა. მე ვნახე, როგორ მისი სახე ფერმკრთალდებოდა ყოველი სიტყვით. და როდესაც მან დაასრულა, მან დადო წერილი მაგიდაზე და თქვა: ანტონ, ეს არის ყველაზე მძიმე რამ, რაც შეიძლება მოხდეს ერს, არა ოკუპაცია, არამედ დავიწყება. დავიწყება იმისა, ვინ ხარ და რისთვის იბრძოდი. ბერიაშვილი ჩერდება, მისი თვალები ივსება ცრემლებით. და მაშინ ჩხეიძემ გააკეთა რაღაც, რაც მე არასოდეს დამივიწყება. მან დაჯდა და დაწერა პასუხი, არა მხოლოდ ამ მეგობრისთვის, არამედ ყველა ქართველისთვის, რომლებიც რჩებოდნენ საქართველოში. და ამ წერილში მან წერდა: არ დაივიწყოთ. არასოდეს დაივიწყოთ. დაიმახსოვრეთ ის 3 წელი, როდესაც ჩვენ ვიყავით თავისუფლები. დაიმახსოვრეთ, როგორ ჩვენ ვაშენებდით საკუთარ ქვეყანას. დაიმახსოვრეთ, როგორ ჩვენ ცხოვრობდით ღირსეულად. რადგან ეს მეხსიერება არის ის, რაც ერთ დღეს გადაგვარჩენს. ეს მეხსიერება არის ის, რაც ერთ დღეს გახდება საფუძველი ახალი თავისუფლებისთვის. მაგრამ ბერიაშვილის ისტორიაში არის კიდევ ერთი დეტალი, რომელიც ყველაფერს ცვლის. 1925 წლის შემოდგომაზე ჩხეიძეს მოუვიდა შეთავაზება, რომელიც შეეძლო შეეცვალა მისი ცხოვრება. ერთმა ამერიკულმა უნივერსიტეტმა შესთავაზა მას პროფესორის პოზიცია. კარგი ხელფასი, კომფორტული ცხოვრება, პატივისცემა. ყველაფერი, რაც მას არ ჰქონდა ემიგრაციაში. მაგრამ ჩხეიძემ უარი თქვა. როდესაც მე ვკითხე რატომ, მან უპასუხა, რადგან თუ მე წავალ ამერიკაში, მე გავხდები პროფესორი, რომელიც ასწავლის ისტორიას. მაგრამ მე არ მინდა ვასწავლო ისტორია, მე მინდა ვქმნა ისტორია. მე მინდა დავრჩე ევროპაში ახლოს საქართველოსთან, რათა ერთ დღეს, როდესაც მოვა დრო, მე შევძლო დაბრუნება და კვლავ ბრძოლა. ბერიაშვილი ამატებს, ეს იყო ადამიანი, რომელიც არასოდეს არ კარგავდა იმედს. მიუხედავად ყველაფრისა, სიღარიბისა, ავადმყოფობისა, მარტოობისა, იგი არასოდეს არ კარგავდა იმედს, რომ საქართველო ერთ დღეს კვლავ იქნება თავისუფალი. ბერიაშვილი იხსენებს ბოლო შეხვედრას ჩხეიძესთან. ეს იყო 1926 წლის დეკემბერი. ჩხეიძე იყო ძალიან ავად. მისი გული აღარ უძლებდა. მისი ექიმი ამბობდა, რომ მას რჩებოდა მხოლოდ რამდენიმე დღე.
მაგრამ ჩხეიძე არ ლაპარაკობდა სიკვდილზე. იგი ლაპარაკობდა მომავალზე. იგი ამბობდა, ანტონ, მე ვიცი, რომ მე აღარ ვნახავ თავისუფალ საქართველოს. მაგრამ შენ ნახავ. შენი შვილები ნახავენ. შენი შვილიშვილები ნახავენ. და როდესაც ეს მოხდება, მე მინდა, რომ შენ გაიხსენო ერთი რამ, თავისუფლება არ არის საჩუქარი. თავისუფლება არის ბრძოლა. ბრძოლა, რომელიც არასოდეს არ მთავრდება. და ყოველი თაობა უნდა იბრძოლოს ხელახლა, რათა შეინარჩუნოს ის, რაც მათმა წინამორბედებმა მოიპოვეს. ბერიაშვილის ინტერვიუ მთავრდება ერთი კითხვით, რომელსაც ჩვენ ვუსვამთ მას. რა იყო ბოლო რამ, რაც ჩხეიძემ გითხრათ? ბერიაშვილი პასუხობს, მისი ხმა ძრწის, ბოლო ღამეს, როდესაც მე ვიყავი მასთან, იგი მითხრა, ანტონ, მე არ ვინანებ არაფერს. არც ერთ გადაწყვეტილებას, არც ერთ არჩევანს. მე ვცხოვრე ისე, როგორც მჯეროდა, რომ სწორი იყო. მე ვიბრძოდი იმისთვის, რაც მჯეროდა, რომ ღირებული იყო. და თუ ეს ნიშნავს, რომ მე უნდა დავსრულო ჩემი ცხოვრება შორს სახლიდან, შორს ჩემი ხალხისგან, მაშინ ასე იყოს. რადგან მე ვიცი, რომ ჩემი ბრძოლა არ იყო ამაო. მე ვიცი, რომ ერთ დღეს, შეიძლება 10 წლის შემდეგ, შეიძლება 100 წლის შემდეგ, საქართველო კვლავ იქნება თავისუფალი. და როდესაც ეს მოხდება, ხალხი გაიხსენებს, რომ ჩვენ ვცადეთ. და ეს იქნება ჩვენი გამარჯვება. ბერიაშვილი ჩერდება, წრემლები მიედინება მის სახეზე. და იგი მართალი იყო. 65 წლის შემდეგ საქართველო კვლავ გახდა თავისუფალი. და ხალხმა გაიხსენა კარლო ჩხეიძე. რას ფიქრობთ თქვენ? იყო თუ არა ჩხეიძე მართალი, როდესაც არ დაკარგა იმედი? იყო თუ არა იგი ნაიური, როდესაც სჯეროდა, რომ საქართველო ერთ დღეს კვლავ იქნება თავისუფალი? თუ იყო იგი მხედველი, რომელმაც ნახა რაღაც, რაც სხვებმა ვერ დაინახეს, რომ თავისუფლება არის არა მდგომარეობა, არამედ იდეა, რომელიც არასოდეს არ კვდება, თუნდაც იმპერიები ცდილობდნენ მის მოკვლას. წარმოიდგინეთ შავი სია, რომელიც შეიქმნა 1921 წელს, როდესაც ბოლშევიკები ემზადებოდნენ საქართველოს შემოსვლისთვის. სია ადამიანებისა, რომლებიც უნდა დაეპატიმრებინათ, დაეკითხათ, აღმოეფხვრათ. სია, რომელიც იყო იმდენად საიდუმლო, რომ მხოლოდ 3 ადამიანი იცოდა მისი არსებობის შესახებ მთელ საბჭოთა კავშირში. სია, რომელიც აღმოაჩინეს მხოლოდ 1991 წელს, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა და არქივები გაიხსნა. და ამ სიაში, პირველ ადგილზე, დიდი წითელი ნიშნით იყო დაწერილი ერთი სახელი, კარლო ჩხეიძე. მაგრამ ყველაზე საშიში არ იყო ის, რომ მისი სახელი იყო სიაში. ყველაზე საშიში იყო ის, რაც იყო დაწერილი მის სახელის გვერდით, ინსტრუქციები იმის შესახებ, რა უნდა გაეკეთებინათ მასთან, როდესაც დაიჭერდნენ მას. ამ შავი სიის შესახებ გვიყვება ნინო ხუციშვილი, ისტორიკოსი, რომელიც მუშაობს საქართველოს ეროვნულ არქივში და რომელმაც აღმოაჩინა ეს დოკუმენტი 1982 წელს. როდესაც მე პირველად ვნახე ეს დოკუმენტი, იწყებს ხუციშვილი, მე ვერ დავიჯერე, რომ ეს იყო რეალური. ეს იყო 2 გვერდის დოკუმენტი, დაწერილი რუსულ ენაზე, ხელმოწერილი თავად ფელიქს ძერჟინსკის მიერ, ჩეკას დამფუძნებლის მიერ. პირველ გვერდზე იყო სია 15 სახელისა, 15 ქართველი პოლიტიკოსი, რომლებიც ბოლშევიკები მიიჩნევდნენ ყველაზე საშიშად. და ჩხეიძის სახელი იყო პირველ ადგილზე, დიდი წითელი ნიშნით და შენიშვნით, პრიორიტეტი ნომერი 1. ხუციშვილი გვიხსნის, რა იყო დაწერილი ამ დოკუმენტში. მეორე გვერდზე იყო დეტალური ინსტრუქცია იმის შესახებ, რა უნდა გაეკეთებინათ ჩხეიძესთან, თუ დაიჭერდნენ მას. და ეს ინსტრუქცია იყო საშინელი. იქ დაწერილი იყო, ჩხეიძე არ უნდა დაიჭიროს ჩვეულებრივი გზით. იგი არ უნდა დაიკითხოს ჩვეულებრივი გზით. იგი არ უნდა განიკითხოს ჩვეულებრივი გზით. რადგან ჩხეიძე არის სიმბოლო. სიმბოლო ქართული დემოკრატიისა, ქართული დამოუკიდებლობისა, ქართული წინააღმდეგობისა. და სიმბოლოები არ უნდა მოკვდნენ როგორც გმირები. სიმბოლოები უნდა განადგურდნენ როგორც მოღალატეები. ხუციშვილი ჩერდება მისი ხმა ძრწის. ეს ნიშნავდა, რომ ბოლშევიკები აპირებდნენ არა მხოლოდ ჩხეიძის მოკვლას, არამედ მისი რეპუტაციის განადგურებას. ისინი აპირებდნენ დაებრალებინათ მას ყველაფერი, ქურდობა, ღალატი, თანამშრომლობა უცხო ძალებთან. ისინი აპირებდნენ გაეკეთებინათ მისგან არა გმირი, არამედ ბოროტ მოქმედი. მაგრამ რატომ? რატომ იყო ჩხეიძე იმდენად საშიში ბოლშევიკებისთვის? ხუციშვილი ხსნის, რადგან ჩხეიძე წარმოადგენდა იმას, რასაც ბოლშევიკები ყველაზე მეტად ეშინოდნენ, ალტერნატივას. ალტერნატივას მათი სისტემისა.
ჩხეიძე აჩვენებდა, რომ შესაძლებელი იყო სოციალიზმი დემოკრატიით, თავისუფლება სოციალური სამართლიანობით, ეროვნული დამოუკიდებლობა საერთაშორისო თანამშრომლობით. და ეს იყო ის, რაც ბოლშევიკებს არ შეეძლოთ დაეშვათ. რადგან თუ ხალხი ხედავდა, რომ არსებობდა ალტერნატივა, ისინი დაიწყებდნენ კითხვების დასმას. და კითხვები იყო საშიში. ხუციშვილი გვიჩვენებს კიდევ ერთ დოკუმენტს, რომელიც იყო თანდართული შავ სიას. ეს არის ანალიზი, რომელიც გააკეთა ჩეკამ ჩხეიძის შესახებ. ამ ანალიზში დაწერილია, ჩხეიძე არის ყველაზე საშიში ტიპის მტერი, რომელსაც აქვს მორალური ავტორიტეტი. იგი არ არის კორუმპირებული, არ არის ძალმომრეობითი, არ არის ფანატიკოსი. იგი არის პრინციპული, დემოკრატიული, ჰუმანური. და სწორედ ამიტომ იგი არის საშიში. რადგან ხალხი ენდობა მას. და თუ ხალხი ენდობა მას, ისინი არ ენდობიან ჩვენ. ხუციშვილი ამატებს, ეს იყო ბოლშევიკების დილემა. ისინი შეეძლოთ მოეკლათ ჩხეიძე, მაგრამ ვერ მოეკლათ იდეა, რომელსაც იგი წარმოადგენდა. და ამიტომ ისინი აპირებდნენ განიადგურებინათ არა მხოლოდ ადამიანი, არამედ იდეა. მაგრამ რა მოხდა? რატომ ვერ განახორციელეს ბოლშევიკებმა თავიანთი გეგმა? ხუციშვილი ხსნის, რადგან ჩხეიძე გაიქცა. არა იმიტომ, რომ ეშინოდა სიკვდილისა, არამედ იმიტომ, რომ გაიგო, თუ იგი დარჩებოდა და დაიჭერდნენ, ბოლშევიკები გამოიყენებდნენ მას პროპაგანდისთვის. ისინი გააკეთებდნენ მას საჯარო სასამართლოს, აიძულებდნენ აღიარებინა დანაშაულები, რომლებიც არასოდეს არ ჩაუდენია და შემდეგ გამოიყენებდნენ ამ აღიარებას იმისთვის, რომ დისკრედიტაცია გაეკეთებინათ მთელი ქართული დამოუკიდებლობის მოძრაობისთვის. და ჩხეიძე არ შეეძლო ეს დაეშვა. ხუციშვილი ჩერდება, შემდეგ კი ამატებს, ამიტომ იგი წავიდა. არა როგორც მოშიშარი, არამედ როგორც სტრატეგი. იგი გაიგო, რომ მისი ყველაზე დიდი წვლილი იქნებოდა არა დარჩენა და სიკვდილი როგორც მოღალატე, არამედ წასვლა და ცხოვრება როგორც სიმბოლო. ხუციშვილი გვიყვება, რა მოხდა ამ შავი სიის შემდეგ. როდესაც ბოლშევიკებმა შემოიჭრნენ თბილისში და ვერ იპოვეს ჩხეიძე, ისინი გააკეთეს რაღაც სხვა. ისინი დაიწყეს მისი რეპუტაციის განადგურება მის გარეშე. ისინი გამოაქვეყნეს სტატიები, სადაც ადანაშაულებდნენ მას ყველაფერში, ქურდობაში, ღალატში, თანამშრომლობაში იმპერიალისტებთან. ისინი შექმნეს ყალბი დოკუმენტები, რომლებიც ამტკიცებდა მის დანაშაულებს. ისინი აიძულეს ადამიანები, რომლებიც იყვნენ ჩხეიძის თანამშრომლები, აღიარებინათ, რომ იგი იყო კორუმპირებული და ბოროტი. ხუციშვილი ამატებს, მაგრამ ეს არ იმუშავა. რადგან ხალხი იცოდა მართალი. ხალხი იცოდა, ვინ იყო ჩხეიძე. და არც ერთი პროპაგანდა ვერ შეცვლიდა ამ მეხსიერებას. ხუციშვილის ინტერვიუ მთავრდება ერთი კითხვით, რომელსაც ჩვენ ვუსვამთ მას, რას ფიქრობთ, რა იქნებოდა, თუ ჩხეიძე არ გაიქცებოდა. თუ იგი დარჩებოდა და დაიჭერდნენ, ხუციშვილი პასუხობს, მაშინ ისტორია იქნებოდა სხვაგვარი. ბოლშევიკები გააკეთებდნენ მას საჯარო სასამართლოს, აიძულებდნენ აღიარებინა ყალბი დანაშაულები და შემდეგ გამოიყენებდნენ ამას იმისთვის, რომ ეთქვათ, ხედავთ? თქვენი გმირები იყვნენ მოღალატეები. თქვენი დამოუკიდებლობა იყო ტყუილი. თქვენი დემოკრატია იყო ფარსი. და ეს იქნებოდა კატასტროფა არა მხოლოდ ჩხეიძისთვის, არამედ მთელი ქართული ეროვნული მოძრაობისთვის. ხუციშვილი ჩერდება, შემდეგ კი ამატებს, მაგრამ ჩხეიძემ არ დაუშვა ეს. იგი წავიდა და ამით გადაარჩინა არა მხოლოდ საკუთარი თავი, არამედ იდეა. იდეა, რომელიც ერთ დღეს გახდებოდა საფუძველი ახალი თავისუფლებისთვის. რას ფიქრობთ თქვენ? იყო თუ არა ჩხეიძე მართალი, როდესაც გაიქცა? იყო თუ არა ეს სისუსტე, თუ იყო ეს ძალა იმისა, რომ გაიგო, როდის უნდა იბრძოლო და როდის უნდა გადარჩე, რათა იბრძოლო კიდევ ერთხელ. და ყველაზე მთავარი, რას აირჩევდით თქვენ მის ადგილზე? დარჩენას და სიკვდილს როგორც მოღალატე, თუ წასვლას და ცხოვრებას როგორც სიმბოლო. წარმოიდგინეთ ბოლო დღე. 1926 წლის დეკემბრის 14. პარიზი. პატარა ბინა მონმარტრის უბანში. გარეთ თოვს, ქუჩები ცარიელია, ქალაქი ემზადება საშობაო დღესასწაულებისთვის. მაგრამ ამ პატარა ბინაში მესამე სართულზე ერთი ადამიანი ასრულებს თავის ბოლო მისიას. კარლო ჩხეიძე 62 წლის, ავადმყოფი, დაქანცული, მარტო ზის თავის მაგიდასთან და წერს. არა პოლიტიკურ მანიფესტს, არა მემუარებს, არამედ წერილს, რომელიც მან აპირებდა გაეგზავნა საქართველოში, მაგრამ რომელიც არასოდეს არ გაგზავნა. წერილს, რომელიც იპოვეს მისი გარდაცვალების შემდეგ და რომელიც ახლა ინახება პარიზის ეროვნულ ბიბლიოთეკაში. წერილს, რომელიც არის მისი ბოლო სიტყვები მისი ხალხისთვის.
ამ ბოლო წერილის შესახებ გვიყვება თამარ ჩხეიძე, კარლო ჩხეიძის შვილიშვილი, რომელიც ცხოვრობს პარიზში და რომელიც არის ამ დოკუმენტის მფლობელი. ეს წერილი, ამბობს თამარი, არის ყველაზე ძვირფასი რამ, რაც ჩემს ოჯახს აქვს. არა იმიტომ, რომ ეს არის ისტორიული დოკუმენტი, არამედ იმიტომ, რომ ეს არის ჩემი ბაბუას გული. მისი ნამდვილი გული გარეშე ნიღბისა, გარეშე პოლიტიკისა, გარეშე დიპლომატიისა. მხოლოდ ადამიანი, რომელიც ლაპარაკობს თავის ხალხთან ბოლო ჯერზე. თამარი კითხულობს ამ წერილიდან, ჩემო საყვარელო ქართველებო, როდესაც თქვენ წაიკითხავთ ამას, მე შეიძლება აღარ ვიყო ამ სამყაროში. მაგრამ მე მინდა რომ იცოდეთ რამდენიმე რამ. პირველი, მე არასოდეს არ ვინანე ჩემი არჩევანი. არც ერთი გადაწყვეტილება, რომელიც მე მივიღე, არც ერთი ბრძოლა, რომელიც მე გავიბრძოლე. მე ვიცოდი, რომ ჩვენ შეიძლება წავაგოთ. მე ვიცოდი, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა შეიძლება ყოფილიყო დროებითი. მაგრამ მე ასევე ვიცოდი, რომ ზოგიერთი ბრძოლა ღირს ბრძოლას, მიუხედავად შედეგისა. რადგან ზოგიერთი ბრძოლა არის არა გამარჯვების შესახებ, არამედ იმის შესახებ, თუ ვინ ხარ და რისთვის იბრძვი. თამარი ჩერდება, მისი თვალები ივსება ცრემლებით, შემდეგ კი აგრძელებს. მეორე, მე მინდა რომ თქვენ იცოდეთ, რომ ის 3 წელი, როდესაც საქართველო იყო თავისუფალი, არ იყო ამაო. ის 3 წელი იყო მტკიცებულება იმისა, რომ ქართველებს შეუძლიათ თვითმმართველობა, შეუძლიათ დემოკრატია, შეუძლიათ თავისუფლება. და ეს მტკიცებულება არასოდეს გაქრება. ეს მტკიცებულება ერთ დღეს გახდება საფუძველი ახალი თავისუფლებისთვის. შეიძლება არა ჩემს სიცოცხლეში, შეიძლება არა თქვენ სიცოცხლეში, მაგრამ ერთ დღეს. და როდესაც ეს მოხდება, თქვენ გაიხსენებთ, რომ ჩვენ ვცადეთ. და ეს იქნება ჩვენი გამარჯვება. თამარი კითხულობს შემდეგ ნაწილს, მესამე, მე მინდა რომ თქვენ არ დაივიწყოთ. არასოდეს დაივიწყოთ. დაიმახსოვრეთ ის 3 წელი. დაიმახსოვრეთ, როგორ ჩვენ ვაშენებდით საკუთარ ქვეყანას. დაიმახსოვრეთ, როგორ ჩვენ ცხოვრობდით ღირსეულად. დაიმახსოვრეთ, როგორ ჩვენ ვიყავით თავისუფლები. რადგან მეხსიერება არის ის, რაც იმპერიები ვერ განადგურებენ. მეხსიერება არის ის, რაც გადაინაცვლებს თაობიდან თაობაში. მეხსიერება არის ის, რაც ერთ დღეს გახდება ძალა, რომელიც გადააგდებს ტირანიას და აღადგენს თავისუფლებას. თამარი ჩერდება, შემდეგ კი კითხულობს ბოლო ნაწილს და ბოლოს, მე მინდა რომ თქვენ იცოდეთ, რომ მე გიყვარდით. ყოველთვის გიყვარდით. არა როგორც პოლიტიკოსი თავის ამომრჩევლებს, არამედ როგორც ძმა თავის ძმებს, როგორც მამა თავის შვილებს, როგორც ქართველი თავის ხალხს. თქვენ იყავით ჩემი ძალა, როდესაც მე ვიყავი სუსტი. თქვენ იყავით ჩემი იმედი, როდესაც მე ვკარგავდი იმედს. თქვენ იყავით ჩემი მიზეზი, რატომ მე ვაგრძელებდი ბრძოლას, როდესაც ბრძოლა ჩანდა უიმედოდ. და ახლა, როდესაც მე მივდივარ სიმშვიდით. რადგან მე ვიცი, რომ თქვენ გააგრძელებთ. თქვენ გააგრძელებთ ბრძოლას. თქვენ გააგრძელებთ ოცნებას. თქვენ გააგრძელებთ რწმენას. და ერთ დღეს, თქვენ გაიმარჯვებთ. და როდესაც ეს მოხდება, გაიხსენეთ, ეს იყო არა ჩემი გამარჯვება, არამედ თქვენი. რადგან თავისუფლება არ არის საჩუქარი, რომელსაც ლიდერები აძლევენ ხალხს. თავისუფლება არის უფლება, რომელსაც ხალხი იბრძვის და იპოვის საკუთარი ძალით. თამარი ასრულებს წერილის კითხვას, ცრემლები მიედინება მის სახეზე. ეს იყო ბოლო რამ, რაც ჩემი ბაბუამ დაწერა. 2 დღის შემდეგ 1926 წლის დეკემბრის 16-ს მისი ცხოვრების ისტორია დასრულდა. იგი წავიდა მშვიდად თავის წილში, თავის პატარა ბინაში პარიზში. მარტო, მაგრამ არა მარტოსული. რადგან მასთან იყო მისი მეხსიერებები, მისი ოცნებები, მისი რწმენა. და ეს იყო საკმარისი. თამარი ჩერდება, შემდეგ კი ამატებს, ხალხი ხშირად მეკითხება, რა მოხდა ჩხეიძის შემდეგ. რა იყო მისი მემკვიდრეობა? და მე ყოველთვის ვპასუხობ, მისი მემკვიდრეობა არის საქართველო. არა საქართველო, რომელიც იყო 1921 წელს, არამედ საქართველო, რომელიც არის დღეს. თავისუფალი, დამოუკიდებელი, დემოკრატიული საქართველო. ეს არის მისი მემკვიდრეობა. რადგან ის მეხსიერება, რომელიც მან დატოვა, ის იდეა, რომელიც მან დაიცვა, ის პრინციპები, რომლებისთვისაც იგი იბრძოდა, ყველა ეს გახდა საფუძველი იმისა, რაც ჩვენ გვაქვს დღეს. რა მოხდა ჩხეიძის შემდეგ? როდესაც მისი ცხოვრების ისტორია დასრულდა 1926 წელს, ბევრმა იფიქრა, რომ მისი იდეები დაიკრძალა მასთან ერთად. ბოლშევიკები აგრძელებდნენ საქართველოს მართვას კიდევ 65 წლის განმავლობაში.
ისინი ცდილობდნენ წაეშალათ ყველა მეხსიერება დამოუკიდებელი საქართველოს შესახებ, ყველა მეხსიერება ჩხეიძისა და მისი თანამებრძოლების შესახებ. მაგრამ მეხსიერება არ იშლება ბრძანებებით. მეხსიერება ცხოვრობს ხალხის გულებში, გადაინაცვლებს თაობიდან თაობაში, ელოდება თავის დროს. და 1991 წელს, 65 წლის შემდეგ, ეს დრო მოვიდა. საქართველომ კვლავ გამოაცხადა დამოუკიდებლობა. და როდესაც ეს მოხდა, ხალხმა გაიხსენა კარლო ჩხეიძე, ადამიანი, რომელმაც აჩვენა, რომ ეს შესაძლებელი იყო. დღეს, როდესაც თქვენ დადიხართ თბილისის ქუჩებში, თქვენ ნახავთ ქუჩას, რომელსაც ჩხეიძის სახელი ეწოდება. თქვენ ნახავთ ძეგლს, რომელიც აღმართულია მისი ხსოვნისთვის. თქვენ ნახავთ სკოლებს, სადაც ბავშვები სწავლობენ მის ისტორიას. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მემკვიდრეობა არ არის ქუჩები ან ძეგლები. ყველაზე მნიშვნელოვანი მემკვიდრეობა არის იდეა, რომ პატარა ერსაც შეუძლია იყოს თავისუფალი, რომ პრინციპები უფრო ძლიერია ვიდრე იმპერიები, რომ ღირსება უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ძალაუფლება. ეს არის ის, რაც ჩხეიძემ დატოვა. და ეს არის ის, რაც არასოდეს გაქრება. მაგრამ დარჩა თუ არა რაიმე საიდუმლო. რაიმე, რაც ჩვენ არ ვიცით ჩხეიძის შესახებ. შეიძლება არსებობს კიდევ დოკუმენტები, რომლებიც ელოდებიან აღმოჩენას. შეიძლება არსებობს კიდევ მოწმეები, რომლებიც არ ილაპარაკეს. შეიძლება არსებობს კიდევ ისტორიები, რომლებიც არ არის ნათქვამი. მაგრამ ის, რაც ჩვენ ვიცით, საკმარისია იმისთვის, რომ გავიგოთ ერთი რამ, კარლო ჩხეიძე იყო არა მხოლოდ პოლიტიკოსი, არამედ სიმბოლო. სიმბოლო იმისა, რომ ადამიანს შეუძლია უარი თქვას ძალაუფლებაზე და დარჩეს ერთგული თავის პრინციპებისადმი. სიმბოლო იმისა, რომ პატარა ერსაც აქვს უფლება იყოს თავისუფალი. სიმბოლო იმისა, რომ ზოგჯერ წაგება არის უფრო დიდი გამარჯვება ვიდრე მოგება, თუ შენ იბრძოდი იმისთვის, რაც სწორია. პატივცემულო მაყურებლებო, თუ თქვენ ნახეთ ეს ტრაგიკული ისტორია ბოლომდე, დაწერეთ კომენტარებში, რომელი ქალაქიდან ხართ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, სად კარლო ჩხეიძე კვლავ არის ხსენებული. და გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოგრჩეთ ჭეშმარიტება ისტორიის